Bun. Ovkoe dacvebas vapirebdi, kargi ero gamochtit. Gamochoba. Noi davitqot imiti ro moklet zalen gavixsenot raze vilaparaket tsina lektsiaze, esek chven saubrobt pseudoeuklidur sibtseze, anu ეგრეთ წოდებულ მსოფლიო სივრცეზე, მინკოვსკის სივრცეზე, რომელიც რომელსაც ხშირად მოიხსენიებთ ასევე როგორც 4 სივრცეს, იგი 4 განზომილებიანია, იგი შეესაბამება სივრცე დროს, პარდუიტური სპეციალური თეორიის მათემატიკურ საფუძველს წარმოადგენს ეს ცნება. განვიხილეთ, ვისაუბრეთ ლორენცის გარდაქმნებზე, იმაზე, რომ ძალიან საინტერესოა ვექტორების ყოფა ქცევა ასეთ სივრცეში, იმიტომ რომ ვექტორის სიგრძის კვადრატი ნიშანსულადია, გვაქვს ეგრეთ წოდებული სივრცის მაგვარი, დროის მაგვარი და ნულოვანი, ანუ სინათლის მაგვარი ვექტორები, ფიზიკურ 4 ვექტორებზე ქონდა ლაპარაკი და აი შემდეგ უკვე ტენზორული ალგებრისის საკითხები, რომლებიც ამ სივრცეში სხვანაირად წარმოდგება, განსხვავებით სამგანზომილებიანი ევკლიდის სივრცისგან, ამაზე გავამახვილეთ ყურადღება. Laparakovdit simetriul da antisimetriul tenzorebze, mi-am gândit da ahlo, ca dva sam caien și gavcherdit. Rodisat garmartaut am tenzoreb, sau varia bunebrivia namdui, polar un tenzorebze, utxipse și cu ekneba, radkmonda, pseudo utxtenzorebic. Mati gardak miscanoni, kansuhau deba, namdui tenzorez gardak miscanoni, zganaiam, damatebiti, kanavam raulis, romelic, minus ertis tolia, inversiis shemtkhovashi. Da, nu iseve rogorc es iqo euklidis sirtseshi, akats asevea, ro ori ertmeri rangis pseudotenzoris jami bunebrivia ise pseudotenzoria. Tu pseudotenzori mravdeba pseudotenzorze, mashin tskhadia es minus ertebits mravdeba da shesabamisat miviqebt namdvil tenzors ukve. Kho? Tu ამ აქედან გამომდინარე, თუ ნამდვილი ტენზორი მრავლდება ფსევდო ტენზორზე, მიიღება ისე ფსევდო ტენზორი და ასევე ცხადია, რომ ფსევდო ტენზორის დაქვეითება ამცირებს რანგს 2-ით და მის ბუნებას არ ჩვენს, ანუ ის რჩება კვლავ ფსევდო ტენზორად, ხო? ეს საკმაოდ მდიდარია, უნდა გითხრათ, ტენზორების და ფსევდო ტენზორების სხვა არეალი მინკოვსკის სივრცეში და ამის მიზეზი ის გახლავთ, რომ სივრცის განზომილება უფრო მაღალი, ამიტომ ჩვენ იძულებული ხდებით უფრო მეტი ტიპის, აი მაგალითად როცა ვისაუბრებთ დუალურ ტენზორებზე, ნახავთ რომ რადგან სივრცის განზომილება მეტია, ამიტომ დუალური ტენზორების შესაძლო სახეობებიც უფრო მრავალგვარია. ამაზე დეტალურად არ შევჩერდებით, იმიტომ რომ ეს საკითხები მაინც უფრო მათემატიკურია, ვიდრე ის რაც ჩვენ პირველ რიგში ვაინტერესებს მათი გამოყენება ფიზიკაში. ხო, რა თქმა უნდა, ცოტა ოდენი მაინც უნდა ვთქვათ აი ამ ტენზორზე, ინვარიანტულ აქსიალურ ტენზორზე, მეოთხე რანგისა, რომელიც წარმოადგენს ლევიჩევიტას სიმბოლოს ცნების განზოგადებას ფსევდოევკლიდურ სივრცეში. ეს არის ეს არის სრულიად ანტისიმეტრიული ერთეულოვანი აქსიალური 4 ტენზორი. ცხადია, რომ ვინაიდან ეხა სივრცის განზომილება არის 4, ასეთი ტენზორის რანგი იქნება არა 3, არამედ 4, ხო? იმიტომ რომ ინდექსები იღებენ მნიშვნელობებს 1, 2, 3, 4 და თუ ჩვენ გვაქვს მათემატიკური ობიექტი, რომელსაც აქვს ეს თვისება, რომ მისი კომპონენტები ტოლია 1-ის ან -1-ის იმ შემთხვევაში, თუ ყველა ინდექსი ერთმანეთთან განსხვავებულია და ტოლია 0-ის, როცა რომელიმე ორი ინდექსი მაინც ერთმანეთს ემთხვევა. ცხადია, რომ ასეთ ტენზორის რანგი 4 უნდა იყოს, რომ 4-ვე ინდექსი ფიგურირებდეს და ასე ვთქვათ, კონდეს ეს სწორედ ეს ასეთ თვისებების მატარებელი ტენზორი და ამდენად ახაც ესე იგი იგივე წესია, ესე იგი მნიშვნელობები არის პლუს 1 ან მინუს 1, იმის მიხედვით აი ეს ინდექსები i, k, l, d, m აი ამ 1, 2, 3, 4 ესე იგი წესიერი მიმდევრობის მისაღებად საჭიროა ლუწი თუ კენტი გადანაცვლება, ხო? წესიერი მიმდევრობას ვეძახით აი ამ მიმდევრობას და თუ ასე ვთქვათ მიმდევრობა ინდექსების არის განსხვავებული, მაშინ უნდა დავითვალოთ რამდენი გადანაცვლებაა საჭირო იმისთვის, რომ
ეს მიმდინარობა დაუყოვნოთ წესიერზე და თუ ეს რიცხვი არის ლუცი, მაშინ ამ შემთხვევაში პლუს 1-ია, თუ კენტია მინუს 1, ხო? და უნებრივია რომ ტენზორი მეოთხე რანგისა არსებობს 4-ხანზომილებიან სივრცეში, ამიტომ მას იდეაში აქვს 256 კომპონენტი, მაგრამ ძალიან იოლია დანახვა რომ ამ 256-დან 0-ისგან განსხვავებული იქნება მხოლოდ 4-ის ფაქტორიალი, ანუ 24 კომპონენტი. ის კომპონენტები, რომლებშიც ყველა ინდექსი ერთმანეთთან განსხვავებულია. ცხადია, რომ epsilon ikm კვადრატი იქნება ტოლი 4-ის ფაქტორიალისა, ანუ 24-ის. როგორც გახსოვთ, ლევიჩივიტას სიმბოლოს კვადრატი, epsilon ikl კვადრატი ტოლი იყო 6-ის და რატომ? იმიტომ რომ 6 ეს არის 3-ის ფაქტორიალი, ხო? ამდენად ეს წესი ნარჩუნდება და გასაგებია, რომ უფრო მაღალ განზომილებიან სივრცეებშიც ასე იქნებოდა. მაგალითად თუ ვისაუბრებით 5 განზომილებიან სივრცეზე, ხო, ასეთ სივრცეში სრულიად ანტისიმეტრიული ერთეულოვანი ტენზორი იქნებოდა მეხუთე რანგისა, იმიტომ რომ ინდექსები მიიღებდნენ მნიშვნელობებს 1, 2, 3, 4, 5 და იქ კვადრატი ასეთი ტენზორის შესაბამისად იქნებოდა 5-ის ფაქტორიალის ტოლი, ხო? ეს ტენზორი წფივი ორთოგონალური გარდაქმნისას ისე იქცევა როგორც მეოთხე რანგის ინვარიანტული ტენზორი, ხო, ამის დანახვაც ძალიან იოლია, იმიტომ რომ თუ ჩავწერთ გარდაქმნის კანონს აქსიალური ტენზორისთვის, ხო? და თუ აქ გამოვიყენებთ ერთ-ერთი ფორმულას, რომელიც არის გამოყვანილი მე-11 თავში, ზოგადი ტენზორული ალგებრისთვის, n განზომილებიან სივრცეში, მაშინ ეს გამოსახულება შეიძლება ჩაიწეროს აი ასეთნაირად, საიდანაც გამოგვივა, რომ epsilon штриხი KLM არის დელტა კვადრატ A epsilon KLM, მაგრამ დელტა კვადრატი 1-ია, შესაბამისად ეს ტენზორი არის ინვარიანტული და მას ჩვენ დაუძახებთ მოკლედ ლევიჩივიტას 4 განზომილებიან სივრცის ტენზორს, ხო? და რამდენიმე საინტერესო ფორმულა არის გამოყვანილი, ამაზეც დეტალურად არ შევჩერდებით, კერძოდ ეს ფორმულები როგორც ხედავთ, გვანან სამგანზომილებიან სივრცეში ლევიჩივიტას სიმბოლოსთვის არსებულ ანალოგიურ ფორმულებს, აი მაგალითად თუ ვამრავლებთ ერთმანეთზე ორ ლევიჩივიტას 4-ხანზომილებიან ტერზორს და ვაკვეითებთ ინდექს და სამი წვლილით, ისე რომ თავისუფალ ინდექსები არის მხოლოდ I და J და აი ეს KLM-ით ხდება აჯამვა, მაშინ მივიღებთ სიდიდეს, რომელიც იქნება ის და ჟის მიმართ სიმეტრიული, იქნება რაღაცა სიმეტრიულობის კოეფიციენტი A, რომლის დადგენა იოლად შეიძლება, თუ ამას კიდე ერთხელ დავაკვეითებთ. და ვინაიდან ამის კვადრატი 4-ის ფაქტორიალია, ხო? და ამის შპური კი ტოლია 4-ისა, ხო? გასაგებია, რომ A უნდა იყოს 4-ის ფაქტორიალი გაყოფილი 4-ზე, ანუ 3-ის ფაქტორიალის ტოლი. შესაბამისად, A გამოდის ტოლი 6-ის. შეახსენებთ, რომ ევკლიდის სივრცეში ეს კოეფიციენტი იყო 2-ის ტოლი. და 2-ის ტოლი იყო, იმიტომ რომ 2 ამავე დროს უდრის 2-ის ფაქტორიალს. ხედავთ, როგორ საინტერესო კანონზომიერებებია. ანალოგიურად, თუ მაგალითად გავამრავლებთ ორლევიჩივიტას სიმბოლოს ერთმანეთზე და დავაქვეითებთ ინდექსთან მხოლოდ 2 წვლილით, მაშინ მივიღებთ აი ესეთ ფორმულას, სადაც აქ ჯდება თანამამრავლი, რომელიც 2-ის ფაქტორიალის ტოლია. სამგანზომილებიან სივრცეში აქ უბრალოდ ერთიანი იქნება, იმიტომ რომ ერთიანი 1-ის ფაქტორიალი, ერთი წვლილი ფაქტორიალები გამოდის სწორედ აი კოეფიციენტების როლში ასეთ გამოსახულებებში და ეს საინტერესო ფორმულებია, თუმცა მათ ჩვენ უბრალოდ ესე გადავავლოთ თვალი და ჩავურმავდებით მათ გამოყვანებს. რაც შეეხება აი დუალურ ტენზორებს, ეს ლექციის დასაწყისში აღნიშნე, რომ ნახეთ, ესე იგი იმის გამო, რომ განზომილება 4-ია, აი ამ ტენზორის, ლევიჩივიტას ტენზორის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია 4-ზე ნაკლები რანგის ნებისმიერი 4 ტენზორი დავაკავშიროთ 4 მინუს n რანგის დუალურ ტენზორთან. არჩევანი უფრო დიდია, ნახეთ. აი როგორ შემოდიოდა დუალური ტენზორები სამგანზომილებიან სივრცეში, გავიხსენოთ. იქაც ესეთი სიტუაცია ქონდა, ხო? ეფსილონი გამოდიოდა ესეთ ტრანსფორმატორის როლში, მაგრამ ვინაიდან სივრცის განზომილება იყო 3, ჩვენს ჰქონდა სულ ორი არჩევანი, ხო? ჩვენ შეგვეძლო ან მეორე რანგის ანტისიმეტრიული ტენზორისთვის შეგვესაბამებინა დუალური ვექტორი, ხო?
რასაც ვაკეთებდით კიდევაც, ან შებრუნებული გარდაქმნა დაგვეწერა და ვექტორისთვის მოგვეყვანა შემას შესაბამისობაში მეორე რანგის ანტისიმეტრიული ტენზორი. ანუ ვინაიდან n იყო, ვინაიდან განზომილება სივრცისა იყო 3, სულ ქონდა ორი ტიპი დუალური ტენზორისა, ხო? ერთის რანგი იყო 2 და მეორესი 1, ხო? აი ახლა იმის გამო რომ სივრცის განზომილება უფრო მაღალია, ჩვენ აქ გვაქვს განსხვავებები, გარკვეული განსხვავებები და უფრო მეტ დიდი ისა გვაქვს თითქოს არჩევანი, ხო? აი ნახეთ, შეიძლება მაგალითად ნულოვანი რანგის დუალური ტენზორი შემოვიყვანოთ, რომელიც შემოვა როგორ ნახეთ, თუ ჩვენ გვაქვს რაღაცა მეოთხე რანგის ანტისიმეტრიული ტენზორი, მაშინ ჩვენ შეგვიძლია იგი გავამრავლოთ epsilon ikl m-ზე, ავჯამოთ ყველა ინდექსით, ხო? და ანორმირებთ იგი 4-ის ფაქტორიალზე და აი ამ სიდიდეს დავარქვათ ნულოვანი რანგის დუალური ტენზორი, ხო? თუ ხა ეს საკმაოდ ისეთი ეგზოტიკური მათემატიკური ობიექტია, თუ ჩვენ გავნახილავთ სპეციალური სახის ომეგას, რომელიც მოიცემა აი ესეთი დეტერმინანტით, ნახეთ, ხო? მაშინ ასეთ ტენზორის ანტისიმეტრიულობა აშკარაა, ხო? იმიტომ რომ დეტერმინანტს აქვს ეს თვისება, რომ სვეტების ადგილის შეცვლა მას ნიშანს უცვლის, ამიტომ ბუნებრივია ეს ტენზორი იქნება ყველა ინდექსის ანტისიმეტრიული, ხო? და თუ ჩვენ ესე იგი ამ სიდიდეს წარმოვადგენთ აი ასე, ესე იგი ვინაიდან იგი არის მთლიანად ანტისიმეტრიული, ამიტომ იგი აუცილებლად უნდა იყოს პროპორციული ლევიჩევიტას სიმბოლოსი, რომელიც ასევე არის სრულიად ანტისიმეტრიული თან ინვარიანტული ტენზორი. ხო, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს ტენზორი უნდა იყოს პროპორციული ეპსილონისა. პროპორციულობის კოეფიციენტი კი იქნება აი ასეთი დეტერმინანტი, დეტერმინანტების თვისებებიდან გამომდინარე. ასე რომ აი ამ ნულოვანი რანგის დუალური სკალარისთვის ჩვენ მივიღებთ აი ესეთ გამოსახულებას და აქედან გასაგები ხდება, რატო დავწერეთ აქ ეს უცნაური პროპორციულობის კოეფიციენტი, იმიტომ რომ ამ ჩანაწერიდან ნახეთ, აქ ჯდება epsilon ikl m კვადრატი, რომელიც თვითონ არის 4-ის ფაქტორიალის ტოლი და ფაქტიურად გამოდის, რომ რაც ჩვენ აქ ომეგათი აგვინიშნავს, ეს ყოფილა უბრალოდ აი ეს დეტერმინანტი. და ეს დეტერმინანტი ძალიან საინტერესო გეომეტრიული, ასე ვთქვათ, გეომეტრიულად ინტერპრეტირდება საინტერესოდ. ეს იქნება იმ პარალელეპიპედის, 4-განზომილებიანი პარალელეპიპედის ოღონდ მოცულობა, რომელიც აგებულია a, b, c და d ვექტორებზე. ხადია, ჩვენ ამის წარმოდგენა შეგვიძლია, ხო? ჩვენ შეგვიძლია იოლად წარმოვიდგინოთ 3-განზომილებიანი პარალელეპიპედი. ახლა რომ დაიჭიროთ თქვენ მაგალითად თქვენი მარცხენა ან მარჯვენა ხელი, გაშალოთ ცერა, საჩვენებელი და დიდი თითი და წარმოვიდგინოთ, რომ ესენი არის აი სამი ვექტორი, რომელზეც უნდა აიგოს პარალელეპიპედი, ხო? ამის წარმოდგენა ძალიან იოლია. 4-განზომილებიან სივრცეში ჩვენ გვაქვს მეოთხე განზომილება, ხო? ამიტომ გვაქვს 4 ვექტორი, 4 განსხვავებული ვექტორი, რომლებზეც შეიძლება აიგოს 4-განზომილებიანი მოცულობა, მოცულობითი სხეული, რომელსაც ჩვენ დავარქმევთ 4-განზომილებიან პარალელეპიპედს და აი ეს ომეგა იქნება სწორედ ამ პარალელეპიპედის მოცულობა, ასეთი საკმაოდ საინტერესო მათემატიკური ობიექტია. კერძოდ, აი იმ კერძო შემთხვევაში, თუ ეს 4 ვექტორი ნახეთ, არის ასე არჩეული, რომ პირველი ვექტორი არის dx1, ანუ ვექტორი, რომელიც x ღერძის გასწვრივ არის მიმართული, x1 ღერძის, ხო? მეორე ვექტორი შესაბამისად არის უსასრულოდ ცირე ვექტორი მიმართული მეორე ღერძის გასწვრივ, მესამე და მეოთხე, მაშინ ეს მოცულობა უბრალოდ მოგცემს რას? მოგცემს ელემენტარულ მოცულობას, d ომეგას, ხო? რომელიც იქნება ფსევდოსკალარი გამომდინარე ლევიჩევიტას სიმბოლოს თვისებებიდან. ასეთი საინტერესო ობიექტია. გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია შემოვიღოთ პირველი რანგის დუალური ტენზორები, რა თქმა უნდა. როგორ? თუ გვაქვს მესამე რანგის ანტისიმეტრიული ტენზორი, რაღაცა ლამბდა, ვამრავლებთ მას ეპსილონზე, ვაქვეითებთ ინდექსთა სამი წყვილით, მიიღება მათემატიკური ობიექტი, რომლის რანგი იქნება 1 და ეს იქნება რა? პირველი რანგის დუალური ტენზორი, ანუ 4 ვექტორი, ხო? აქაც პროპორციულობის კოეფიციენტი შერჩეული არის ისე, ნახეთ, რომ თუ ჩვენ განვიხილავთ აი ასეთ ანტისიმეტრიულ 4 ტენზორს, როგორც კერძო სახეს, ძალიან გავს წინა შემთხვევას, სამი ვექტორი შემოდის, ნახეთ. მაშინ ცხადია, რომ ეს L შეიძლება ჩაიწეროს აი ასე. 3-ის ფაქტორიალი ხდება იმის გამო, რომ აქ შესაკრებების რაოდენობა ისეთი იქნება, რომ ზუსტად
როდესაც ეს დეტერმინანტი გაიშლება, მივიღებთ აქ აი ესეთ გამოსახულებას. Da, nahet საინტერესო ვექტორია ძალიან. Ვექტორი, რომელიც ცოტა უჩვეულოა, იმიტომ რომ ჩვენი სამგანზომილებიანი ინტუიცია აქ ისევ არ იმუშავებს. Ეს იქნება ვექტორი, რომელიც იქნება მართობული სამივე ვექტორისა, ასიც, ბესიც და ცესიც. ვინაიდან სივრცე 4 განზომილებიანია, ეს შესაძლებელია, ხო? ასეთი რამე შეუძლებელი იქნებოდა სამ სივრცეში. სამ სივრცეში თქვენ სამი ნებისმიერი ვექტორი რო წარმოიდგინოთ, შეუძლებელია არსებობდეს მეოთხე ვექტორი, რომელიც იქნებოდა მართობული ამ სამივე ვექტორის, ამიტომ მაშინ ეს იქნებოდა რაღაცა ექსტრა განზომილება, ხო, რომელიც ამ სივრცეში არ არის. ორი ვექტორისთვის ეს შესაძლებელია. აი ნახეთ, სამგანზომილებიანი ევკლიდის სივრცეში ორი ვექტორი ხო ყოველთვის ერთ სიბრტყეშია. აი მაგიდის ზედაპირზე რო ორი ვექტორი დახატოთ, ხო, A და B და ძალიან იოლია მიხვდეთ, რომელი იქნება ვექტორი, რომელიც არის მართობული ამ ორი ვექტორის. ეს იქნება ფანქარი, რომელსაც თქვა დადებდით მაგიდაზე და იქნებოდა იგი მართობული მაგიდის ზედაპირისა, ხო? ეხა 4 განზომილებიან სივრცეში, ნახეთ, საქმე სხვანაირად არის. აქ შეიძლება არსებობდეს ვექტორი, რომელიც იქნებოდა მართობული სამი განსხვავებული ვექტორის. აი ეს ვექტორი ასეთია. და ამის მიხედვით ძალიან იოლია, ნახეთ, თქვენ შეგიძლიათ ეს ვექტორი გაამრავლოთ სკალარულად ამ სამიდან ნებისმიერ ვექტორზე, აი მაგალითად A-ზე. და როდესაც ამ ნამრავლს შეაწერთ, ხო, აქ რა გამოჩდება? გამოჩდება ის, რომ აი ამ ორი ინდექსით ეს ნამრავლი არის სიმეტრიული, ამ დროს ეფსილონი არის ანტისიმეტრიული ამ ინდექსების მიმართ, ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს სიდიდე გამოვატოლი მინუს ნიშნით თავისი თავისა, რაც როგორც კარგად ვიცით, ნიშნავს იმას, რომ ეს სიდიდე ტოლია 0-ის და იგივე შეგვიძლია გავაკეთებია ნებისმიერი სხვა ვექტორზე, თქვა B-ზე ან C-ზე გამრავლებით, ანუ რა გამოდის? გამოდის, რომ L-ი არის მართობული, სკალარული ნამრავლის ნულობა ხო მართობულობას ნიშნავს. L-ი იქნება ვექტორი, რომელიც იქნება პერპენდიკულარული A-სიც, B-სიც და C-სიც. ესეთი საინტერესო ვექტორია. ხო? ესე იგი ვინაიდან იგი არის მართობული, ნახეთ, აი ამ 3-4 ვექტორზე აგებული პარალელეპიპედისა, ნახეთ? და აი ძალიან საინტერესო წინადადება, ამას მინდა დაუკვირდეთ. ნახეთ რა წერია? ეს პარალელეპიპედი, პარალელეპიპედი, რომელიც აგებულია ამ 3 ვექტორზე. 4 განზომილებიან სივრცეში წარმოადგენსო ჰიპერფართეულს. აი ცოტა უცნაურია, ხო? როგორ შეიძლება პარალელეპიპედი იყოს ფართეული, ხო? პარალელეპიპედი სხეულია, ხო? მოცულობა აქვს და ფართე, მაგრამ 4 განზომილებიანი სივრცისთვის, უფრო მაღალი განზომილების მქონე სივრცისთვის ეს პარალელეპიპედი სწორედაც რომ ფართეულია. ოღონდ სიტყვა ჰიპერ არის დამატებული, რატო? ნახეთ, იმიტომ რომ ფართეულს ჩვენ ამ ტერმინს ვინარჩუნებთ ორგანზომილებიანი გეომეტრიული ობიექტებისთვის. ნახეთ, ვინაიდან სივრცე მოკლედ არის ეხლა უკვე 4 განზომილებიანი, ჩვენ ამ სივრცეში გვაქვს რეები, ნახეთ? გვაქვს ერთგანზომილებიანი ობიექტები, რომლებსაც წირებს დაუძახებთ, ხო? გვაქვს ორგანზომილებიანი ობიექტები, რომლებსაც დაუძახებთ ფართეულებს. ანუ ეს ტერმინები რჩება ისეთივე, როგორიც იყო სამგანზომილებიან სივრცეებში, მაგრამ აი გვაქვს ახლა ასეთ 4 განზომილებიან სივრცეში რაღაც სამგანზომილებიანი ობიექტები, რომლებსაც დავარქოთ ჰიპერფართეულები. ესე იგი სიტყვა ჰიპერ ნიშნავს, რომ ფართეულზე მეტია, ანუ იმჩოულებრივ ორგანზომილებიან ფართეულზე უფრო დიდი განზომილება აქვს. თუმცა მაინც ფართეულია. ფართეულია იმ თვალსაზრისით, რომ მისი განზომილება ნაკლებია სივრცის განზომილებაზე, ხო? ძალიან საინტერესო ის არის, რა ქვია, ესეთი მრავალფეროვნება და ბუნებრივია სივრცის განზომილება თუ მატულობს, თუ გვაქვს თქვა 5, 6 და მეტი განზომილების მქონე სივრცე, მაშინ იქ ჰიპერფართეულებისას თქვა მრავალფეროვნებაც იზრდება, ხო? მაგრამ აი მაშინაც კი როცა განზომილება 4-ია და 4 განზომილება ჩვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანია, ხო? იმიტომ რომ ეს ფიზიკური სივრცე დროის განზომილება, ამიტომ აი საინტერესოა და მნიშვნელოვანია, რომ გვესმოდეს ამ ტერმინის მნიშვნელობა, ხო? ხო, და ეს ფორმულა, ეს ზევით გამოყვანილი ფორმულა გამოიყენება 4 სივრცეში ჰიპერზედაპირის ფართის ელემენტის განსასაზღვრავად. ფართის ელემენტი საჭიროა ინტეგრალებში, ინტეგრალურ თეორემებში. ხო, ჩვენ აქ ესე იგი შეგვიძლია შემოვიყვანოთ აი ესეთი ტენზორი DSIKL-ი, რომელიც ტოლი იქნება სამი უსასრულოდ მცირე სიგრძის ელემენტის ნამრავლისა, მაგალითად DX2, DX3, DX4.
Da mașină este des i vectori gani marteva ai ase, ho? Da ac nachet ce naiem a, b, da c vectori bis nasulat, și moguțev, și moguana sami ai seti vectori satanac, nachet am vectori bis zevit indexe viuțeri, ei mi s-ar sani și nu atrole sami scoate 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 vectoria. Tu ga sot analogii urame s-o acete vedit euclides sivce și s-o gondi conda el tida ori. Da am bubdit ro, unat armovit ginot, es rogorț, asutcat ori, can scoate buli, უსასრულო ცირე ვექტორი და ისინი განსხვავებული იმიტომ უნდა იყოს რომ რო არ იყოს ეს განსხვავებულობა განსხვავებულობა მაშინ ეს სიდიდე იგი უрад ნული იქნებოდა ხო იმის გამო რომ აი აქ ეს გამოსახო ეს ეფსილონი არის ანტისიმეტრიული ინდექსების აქ უკვე 3ა ხო ესე იგი 3 ელემენტი და ამიტომ აი აქედან ამ ფორმულიდან გამოდის რომ ეს DSI შეიძლება ჩაიწეროს აი ასე ხო და მოკლედ Să-ți gămutulem să atare bine am formule bit, am zis da indexe, scanda han arțele în holul meu. Oul tu sigur îți spun, bro, este sami scoade scoade vectorii. Am întrebat, romari cu scoade vectorii, mi mașin, este de ei, ne vede, e ghiurat, nu listone. Ho, ho, e zegi, e sot vectorii, tot cum te ormuz da și edit mod semuli, tavisim nișune lobit, tavisim sidid, daem tchueva, hiperzeda pe rispartis element, elements holo mimartuleba ekneva rogori am elementis perpendicularum. Ჩვენes უკვე ვნახეთ რომ ასეთი ვექტორები perpendicularulia am სამგანზომილებიანი paralelepipedis am gebis samive ასე ვთქვათ ვექტორისა და შესაბამისად რა ნახეთ გამოდის რომ აი მაგალითად ესეთი სიდიდე dx4 რომელიც იქნება dx1 dx2 dx3 ნამრავლის ტოლი იქნება სამ სივრცის მოცულობის ელემენტი ჩვენთვის ნაცნობი სიდიდე dx, dy, dz, რომელსაც d-ვეთი აღვნიშნავთ ხოლმე ევკლიდის სივრცეში, ხო? სამ სივრცის მოცულობის ელემენტი, მაგრამ 4 სივრცისთვის ეს იქნება რა? ჰიპერზედაპირის პროექცია x4 უდრის კონსტანტ ჰიპერსივრცეზე. აი როგორი ტერმინებია და ცოტა დამობნეველია და ძალიან ძნელია ინტუიტიურად ამის წარმოდგენა. შეიძლება ითქვას, რომ შეუძლებელიც არის უბრალოდ რაცნაირად უნდა შევეჩვიოთ, რომ იყვნენ აი ამ ტერმინებს, როცა მაღალგანზომილებიან სივრცეებთან მუშაობთ, უნდა რაცნაირად ვეცადოთ, რომ აი მოვერგოთ ამ ტერმინოლოგიას და ამ თამაშის წესებს. თორემ რა თქმა უნდა, ჰიპერზედაპირების წარმოდგენა საკმაოდ რთულია და შეიძლება ითქვას, რომ შეუძლებელიც არის, ხო? ანალოგიურად ეხლა ძალიან ბევრი დრო რო არ დაუთმოთ ამას, იმიტომ რომ ბევრი დიდი მასალა გვაქვს. Zin, kideu gasarchevi, შეგვიძლია შემოვიყვანოთ მეორე რანგის დუალური ტენზორები, ხო? Როგორ? Თუ ავიღებთ მეორე რანგის ანტისიმეტრიულ ტენზორს, აი ასეც, მისი დუალური ტენზორის რანგი იქნება 4-2, ანუ 2, ხო? Ისე რომ აი საინტერესო სიტუაცია გვაქვს, ნახეთ, რომ ესე იგი 4 განზომილებიან სივრცეში შეიძლება არსებობდეს დუალური ტენზორი, რომლის რანგი ემთხვევა საწყისი ტენზორის რანგს. Და ეს ხდება უბრალოდ იმის გამო, რომ სივრცის განზომილება ლუწია და 2 სტოლია და 4-2 არის ისევ 2. ეს ტენზორები განიმარტება აი ასე. უკვე ხედავთ თქვენ კანონზომიერება როგორია. განმარტებაში აქ უკვე ამჯერად ზის მეორე 2-ის ფაქტორიალი, ხო? აქვე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ აი ამ დუალური ტენზორის დაქვეითებით, გამრავლებით საწყის ტენზორზე და დაქვეითებით, ხო? ჩვენ მივიღებთ სიდიდეს, რომელიც იქნება ფსევდოსკალარი, ხო? ადვილად შეიძლება დანახო იმისი, რომ კვადრატი ამ დუალური ტენზორისა ემთხვევა თვითონ დუალურ ტენზორს, ბევრი საინტერესო თვისებებია ასეთ ტენზორებს საერთოდ. Da, გამოყენებადია იგი ორგანზომილებიანი ფართის ელემენტების განსაზღვრისთვის. Ხო? Კერძო თუ ჩვენ მაგალითად განვიხილავთ აი ესეთ კერძო შემთხვევას, ნახეთ პეიკასი, ნახეთ როგორს აიბეკას მინუს აკაბეი. ხედავთ ეს რა არის? ანტისიმეტრიზაცია. ამას ჩვენ ადრე ვეძახდით ხოლმე ორი ვექტორის პირდაპირი ნამრავლის ანტისიმეტრიზაციას. ეხლა თუ დავაკვირდებით იმ ლოგიკას, რა ლოგიკითაც აქამდე მოведით, რეალურად ეს არის რა? ეს არის ესე იგი დეტერმინანტი 2-2-ზე матриცისა, სადაც შედის ეს ორი ვექტორი, ხო? A1-ია 2, B1 და B2, როგორც წინა შემთხვევებში იყოს 3 და 4 ვექტორის შემთხვევა, ხო? ისე რომ აი როგორი საინტერესო შინაგანი ლოგიკა ამ ფორმულებში. ხო. აქ ესე იგი
რას გამოხატავს ეს სიდიდე? ეს სიდიდე გამოხატავს A და B 4 ვექტორებზე აგებული, ოღონდ ამჯერად უკვე პარალელოგრამის ფართის პროექციებს 6 სხვადასხვა საკოორდინატო სიბრტყეზე. ეს უკვე პარალელეპიპედი აღარ არის, ხო, ვინაიდან ორი ვექტორია, ორ ვექტორზე აგებულ გეომეტრიულ, ასე ვთქვათ, ფიგურას ჩვენ უკვე აღარ დაუძახებთ, მას რა ქვია, პარალელეპიპედს, იმიტომ რომ ტერმინი პარალელეპიპედი უკვე შეულებრივ სტერეომეტრიიდან არის, ხო, მოსული და პარალელეპიპედი შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც სამგანზომილებიანი ობიექტი, ან შეგვიძლია განვაზოგადოთ უფრო მაღალგანზომილებებზე, მაგრამ თუ ჩავდივართ უფრო დაბალგანზომილებებზე, იქ უკვე უნდა ვიხმაროთ ტერმინი პარალელოგრამი, ხო? და აქაც ესე გაი ამისთვის თუ შევადგენთ დუალურ ფსევდოტენზორს, ბუნებრივია რომ ეს ფსევდოტენზორი იქნება ასეთი ორიანი გაქრება. ადვილად შეიძლება ჩვენება რომ იგი იქნება ორთოგონალური ორივე ამ ვექტორისა, ცხადია, ხო? და მისი კვადრატი ტოლი იქნება სატყვისი ტენზორის კვადრატისა, ესეც გასაგებია და შენ ანალოგიურად ჩვენ აქ შეგვიძლია შემოვიყვანოთ რა, შემოვიყვანოთ აი ესეთი ასე ვთქვათ ფართის ელემენტი, რომელიც იქნება ტოლი ასეთი ანტისიმეტრიული კომბინაციისა და იარსებებს ბუნებრივია მისი იარსებებს მისი დუალური ტენზორი, რომელსაც ექნება აი ასეთი სახე. აი როგორი საინტერესო და ლამაზი თეორია სამწუხაროდ მაინც ესე ტელეგრაფულ სტილში გავიარეთ, იმიტომ რომ იგივე მეორეფ ეს საინტერესო ალგებრა ლამაზია, მაგრამ ცოტა განზეა ჩვენი ძირითადი ფიზიკური უფრო თემატიკიდან და ამიტომ ესე სტრაფად მივეცი თავისუფლება, რომ ამაზე მელაპარაკა. ეხლა ძალიან საინტერესო და აი ფიზიკისთვის სხვა შორის საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხი არის ასეთი, რომ თქვათ გვაქვს მეორე რანგის ანტისიმეტრიული 4 ტენზორი, როგორი იქნება მისი ინვარიანტები, ხო? ველის თეორიაში აქვს ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა, იმიტომ რომ როგორც უკვე დაგიანონსეთ, ელექტრომაგნიტური ველი აღიწერება სწორედ მეორე რანგის ანტისიმეტრიული ტენზორით, ხო? ამდენად ასეთ ტენზორის ინვარიანტები საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ ელექტრომაგნიტურ ველსაც ექნება შესაბამისი ინვარიანტები და ველის თეორიაში ასეთი ინვარიანტები სწორედ განიხილება, ხო? ეხლა მეორე რანგის ანტისიმეტრიულ ტენზორს 4 სივრცეში, როგორც უკვე ვნახეთ, აქვს 6 დამოუკიდებელი კომპონენტი, ხო? რატომ 6? იმიტომ რომ მეორე რანგის ტენზორს ზოგადად აქვს 16 კომპონენტი, ამას აკლდება 4 დიაგონალური კომპონენტი, რომლებიც ნულებია ანტისიმეტრიული ტენზორისთვის და დარჩენილი 12 კომპონენტი კი წილწილად ერთმანეთის ტოლია ნიშანი იცვლება მხოლოდ. ესე იგი, გვაქვს სულ 6, არა? ამ კომპონენტებისგან როგორი ინვარიანტები შეგვიძლია შევადგინოთ? ერთი ინვარიანტი ცხადია, რომ იქნება კვადრატი ამ ტენზორისა, ხო, იმიტომ რომ ტენზორს რო ვამრავლებ თავის თავზე და ვაქვეითებ, მიიღება ამ დროს სკალარი, ხო? შესაბამისად f(k) კვადრატი იქნება ინვარიანტი, ხო? ჩვენ შეგვიძლია ნახეთ მეორე რანგის რაკია ეს ტენზორი, შევადგინოთ მისი დუალური ტენზორი ისე როგორც აი წინ გავაკეთეთ, აი ესეთი დუალური ტენზორი შემოვიყვანოთ, ხო? მაგრამ ამ ტენზორის კვადრატი, ნახეთ, დაიყვანება f(k) კვადრატზე, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ნახეთ, დუალურის კვადრატი უდრის თვითონ ტენზორის კვადრატს. ამიტომ გამოდის რა, გამოდის რომ ეს კი არის ინვარიანტი, მაგრამ ეს ინვარიანტი f(k) კვადრატი დაემთხვევა ამ ინვარიანტს, ისე რომ ეს ახალ ინვარიანტს არ გვაძლევს. ესე იგი, დუალური ტენზორის კვადრატი ინვარიანტია და ტოლია საწყისი ტენზორის კვადრატისა. აი მეორე დამოუკიდებელი ინვარიანტი თუ გვინდა მივიღოთ, უნდა მოვიქცეთ ასე, ცოტა უფრო კრეატიულად. უნდა ავიღოთ ლევიჩივიტას სიმბოლო, გავამრავლოთ იგი f(k)-ზე, f(lm)-ზე და აი ეს სიდიდე დავაქვეითოთ მთლიანად, ხო? ხო, მაგრამ რა? მაგრამ ეს სიდიდე იქნება ფსევდოსკალარული, რატო? იმიტომ რომ ფსევდოტენზორი იყო აი ეფსილონი და როდესაც იგი გამრავდა ორ ნამდვილ ტენზორზე, ისევ მიიღება დაქვეითების შემდეგაც ფსევდო ტენზორი, ნულოვანი რანგის ფსევდო ტენზორი, ანუ ფსევდო სკალარი, ხო? იმისთვის რომ მივიღოთ ნამდვილი სკალარი, აუცილებელია მისი კვადრატში აყვანა, ხო? ამდენად f(k)-ს ექნება ორი ინვარიანტი და ეს ორივე ინვარიანტი ფიზიკაში ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი აღინიშნება i1-ით f(k) კვადრატი და მეორე აღინიშნება i2-ით და იგი მოიცემა აი როგორც ეს ამ სიდიდის კვადრატი. აი როდესაც ჩვენ ჩავწერთ იმედია დღეს მოვასწრებთ ამას მეორე საათის ბოლოს, როცა ჩვენ ჩავწერთ ელექტრომაგნიტური ველის ან ლორენცის ტენზორს, ხო, f(k)-ს, ჩვენ იქ გამოვითვლით ამ ორ ინვარიანტს, აი ხავრულ დაიმახსოვრეთ ეს გამოსახულებები და
თქვენ ნახავთ რომ ეს ინვარიანტები ძალიან საინტერესო უკავშირდება ელექტრული და მაგნიტური ველების დაძაბულობების ვექტორებს ეს და ბეს ხო კარგი ახლა რაც შეეხება ტენზორულ ანალიზს 4 სივრცეში აქაც პრინციპში ცვლილებები არის მაგრამ არც ისე დიდი აქ ხდება რა ხდება ის რომ თუ ჩვენ გვაქვს რაღაცა n-ური რანგის ტენზორი აი ასეთი არა მაშინ რომელიც არის დამოკიდებული 4-ვე კოორდინატზე მაშინ ვამბობთ რომ მოცემულია n-ური რანგის ტენზორული ველი აქაც ძალაშია თეორემა რომ თუ გავაწარმოებთ ასეთ ტენზორულ ველს მივიღებთ ტენზორულ ველს რომლის რანგი 1-ით მეტია ხო რანგი იზრდება 1-ით აქაც შეგვიძლია შემოვიყვანოთ გრადიენტები ისევე როგორც ვაკეთებდით სამგანზომილებიანი ევკლიდის სივრცეში თუ ჩვენ გვაქვს სკალარული ველი აი ასეთი ნულოვანი რანგის კონის სკალარი ხო მაშინ აი ამ სიდიდეებს ჩვენ დავოძახებთ 4 გრადიენტებს ესე იგი გრადი ტერმინი გრადიენტის მაგივრად გამოიყენება ტერმინი 4 გრადიენტი ხო იმის აღსანიშნავად რომ ეს არის ვექტორი არა 4 ვექტორი რომლის ელემენტები არის შესაბამისად d φ dx1 d f dx2 და ასე შემდეგ ხო როცა გვაქვს 4 ვექტორული ველი ასე დროს ჩვენ შეგვიძლია ეს ვექტორებიც გავაწარმოოთ მივიღებთ ბუნებრივია მეორე რანგის 4 ტენზორს ხო და თუ ამ 4 ტენზორს დავაქვეითებთ ნახეთ მაშინ დაქვეითების შედეგად მივიღებთ ასეთ გამოსახულებას რომელსაც ანალოგიით სამგანზომილებიანი ევკლიდის სივრცესთან შეგვიძლია უწოდოთ რა 4 დივერგენცია ასეც ეცაკით ესე იგი 4 დივერგენცია იქნება ეს 15-60-ით მოცემული გამოსახულება ჩვენ ასევე შეგვიძლია შევადგინოთ ბუნებრივია ასეთი 4 ტენზორიც ანტისიმეტრიული ხო ესე იგი dak dxis - dai dxk და ამასაც ანალოგიით ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ როტორი სამგანზომილებიანი ევკლიდის სივრცეში ჩვენ ამას არ ვეძახით როტორს გახსოვთ ამას კიდე epsilon ikl-ზე ვამრავლებთ წინ ერთ მეორეც უწერთ ანუ ამის დუალურ ვექტორს ვეძახით როტორს აქ ჩვენ პირდაპირ შეგვიძლია უწოდოთ ამას როტორი რატო იცით იმიტომ რომ ამ ტენზორის დუალური ტენზორი ვექტორი მაინც არ იქნება იქნება ისევ მეორე რანგის ტენზორი ამიტომ დიდი აზრი არ აქვს epsilon-ზე გამრავლებას ხო იქ ქონდა epsilon-ზე გამრავლებას აზრი იმიტომ რომ მიზანი ჩვენი რა იყო რომ დუალური ტენზორი გამოსულიყო ვექტორი აქ დუალური ტენზორი ვექტორი მაინც ვერ გამოვა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია აი ამ მეორე რანგის ტენზორს პირდაპირ დავარქვათ, ასე ვთქვათ, ვექტორული ველის როტორი, ხო? ამაშია განსხვავება, მნიშვნელოვანი განსხვავება, ნახეთ, რომ სამგანზომილებიან სივრცეში აი ამას მიაქციეთ ყურადღება, როტორი მიიღება როგორ? როტორი არის მოქმედება, რომელიც სრულდება ვექტორულ ველზე. და შედეგად მიიღება ისევ ვექტორული ველი, ხო? ეს მიიღწევა სწორედ იმ epsilon-ზე გამრავლების ხარჯზე. აქ კიდე საქმე სხვანაირად არის. როტორი არის, როტორი მიიღება ასე. ეს არის გარკვეული მოქმედება, რომელიც სრულდება ვექტორულ ველზე, მაგრამ შედეგად მიიღება არავექტორული ველი. ეს შედეგად მიიღება მეორე რანგის ტენზორული ველი, ხო? აი ეს არის მნიშვნელოვანი. ხო? ну გარდა ამისა შეგვიძლია ხადი აქ გავაკეთოთ ასეთი რაღაცას თუ გვაქვს ვექტორული ველი რომელიც არის რაღაც სკალარული ველის გრადიენტი მაშინ ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ მისი დივერგენცია და ეს მოგცემს სიდიდეს რომელსაც შეგვიძლია უწოდოთ თუ გნებავთ 4 ლაპლასიანი მაგრამ ასე არ ეძახიან ნახეთ აი ეს ჯამი 4 მეორე წარმოებულისა რომელიც გაშლილად შეიძლება ასე დაიწეროს იმის გათვალისწინებით რომ d კვადრატ dx 4 კვადრატი გვაქვს ასაღები და x 4 არის icet stoli არა აი რომ გავიხსენოთ რას წარმოადგენს ეს მეოთხე კოორდინატი გასაგებია რომ აქ i კვადრატი შემოვა ანუ ნიშანი შეიცვლება გამოვა 1 გაყოფილი c კვადრატზე და მივიღებთ აი ასეთ ოპერატორს სამგანზომილებიან ლაპლასიანს გამოკლებული 1 გაყოფილი c კვადრატზე d კვადრატ dt კვადრატი ამ ოპერატორს როგორც გითხარით შეგვიძლია დაუძახოთ 4 განზომილებიანი ლაპლასიანი, მაგრამ მას უფრო ხშირად ეძახიან დალამბერის ოპერატორს, ანუ შემოკლებით დალამბერიანს, ხო? ეს ტერმინი ჩვენ მეგონი უკვე სადღაცა შეგვხვდა, ხო? დალამბერის ოპერატორი. აი დალამბერის ოპერატორი წარმოადგენს რას? ლაპლასიანს 4 სივრცეში, ხო? კი ბატონო. ხო,
Nu, აქ კიდევ არის რაღაცა ვარიანტები, მაგალითად ჩვენ თუ გვაქვს მეორე რანგის ტენზორული ველი, მე შემიძლია ეს მეორე რანგის ტენზორული ველი გავაწარმო, დავაქვეითოთ, მივიღებ მაშინ მეორე რანგის ტენზორული ველის დივერგენციას, რომელიც იქნება ვექტორი, კი ბატონო. კიდევ ერთი საინტერესო მათემატიკური ობიექტი არის აი ეს, ნახეთ. თუ ჩვენ მაგალითად გვაქვს მეორე რანგის ტენზორული ველი, რომელიც ანტისიმეტრიულია, f(x). მე შემიძლია შევადგინო მისგან მესამე რანგის სრულიად ანტისიმეტრიული ტენზორული ველი, აი ასეთი. ნახეთ. იგი შედგება წარმოებულებისგან, სადაც ინდექსები i,k და l არის ციკლურად გადასმული. ეს ტენზორი იოლად შეიძლება შემოწმება, რომ ეს ტენზორი შეიცვლის ნიშანს ნებისმიერი ორი ინდექსის გადასმის დროს, ნებისმიერი ორი ინდექსის გადასმის დროს იგი ნიშანს შეიცვლის, ამიტომ ეს იქნება სიდიდე, რომელიც იქნება, მოდი ასე ვთქვათ, სრულიად ანტისიმეტრიული, არა? ამიტომ ის იქნება 0 იგივურად, როცა ნებისმიერი ორი ინდექსი ერთმანეთის ტოლია. მაგალითად, თუ მეორე და მესამე ინდექსი ერთმანეთის ტოლი, მაშინ ეს სიდიდე განოვდება, მეორე შესაკრები განოვდება იმის გამო, რომ f-სა აქ ერთნაირი ინდექსები და f-ი ანტისიმეტრიულია, ხოლო ეს ორი შესაკრები კი გამოვა სიდიდით ერთმანეთის ტოლიდან ნიშნით განსხვავებული და ისინი ერთმანეთს გააბათილებენ, ხო? ისე რომ ესეც საკმაოდ საინტერესოა. და ვინაიდან ნახეთ ასეთი ტენზორი, მესამე რანგის ანტისიმეტრიული ტენზორი 4 სივრცეში, როგორც უკვე ვნახეთ, ეკვივალენტურია 4 ვექტორისა, მე შემიძლია მისი დუალური 4 ვექტორი შემოვიყვანო, აი ასე განმარტო, ხო? ასეთნაირად. მე შემიძლია ეს სიდიდე გადავწერო აი ასე, x-ის განმარტების გამოყენებით ბუნებრივია, საიდანაც ამ ტენზორის ანტისიმეტრიულობის ძალით შეგვიძლია ეს სიდიდე ასე ჩავწეროთ, ხო? ეს ტენზორი საკმაოდ მნიშვნელოვანი ტენზორია ელექტროდინამიკაში. იმიტომ რომ, როგორც ჩვენ ნახავთ, მაქსველის განტოლებათა პირველი წყვილი მიიღება სწორედ აი ამ ასეთი ტენზორის 0-თან ტოლობიდან, ანუ მაქსველის 4 განტოლებიდან 2 ფაქტიურად შეიძლება ჩაიწეროს კომპაქტურად, როგორც აი ამ ტენზორის 0-თან ტოლობა, სადაც f(x) არის ელექტრომაგნიტური ველის ტენზორი. ხო? კი ბატონო, ბოლოს ინტეგრალური თეორემები. ინტეგრალურ თეორემებზეც ასევე მოკლედ ვთქვათ, რომ აქაც მეტი მრავალფეროვნებაა, ნახეთ? რატომ? იმიტომ რომ ბუნებრივია, ხა რაღაცა გაუს-ოსტროგრადსკის და სტოქსის ფორმულების მსგავსი აქაც გვექნება, მაგრამ აქ ინტეგრების მრავალფეროვნება უფრო დიდი, ხო? ჩვეულებრივ სამგანზომილებიან ევკლიდურ სივრცეში მე შემიძლია ვაინტეგრო წირზე, ვაინტეგრო ფართობზე, ვაინტეგრო მოცულობაზე, ხო? იმიტომ რომ სამია განზომილება და შესაბამისად ასე ვთქვათ, წირითი, ზედაპირული და მოცულობითი ინტეგრალები მაქვს, ხო? განინტეგრალები ვთქვათ 1, 2 და 3 განზომილებაში. ხა აქ ინტეგრების კიდევ ერთი ვარიანტი ემატება, ხო? იმიტომ რომ სივრცის განზომილებაა მეტი. ჯერ ერთი მე შემიძლია ვაინტეგრო რაღაც 4 განზომილებიან სივრცულ წირზე. ამ შემთხვევაში ინტეგრაციის ელემენტი იქნება რკალის ელემენტი, ანუ dx i 4 ვექტორი. შემიძლია ვაინტეგრო 2 განზომილებიან ფართზე. აქ ინტეგრაციის ელემენტი იქნება df(x), რომელიც ზევით განსაზღვრეთ. შეგვიძლია ვაინტეგროთ 3 განზომილებიან ჰიპერზედაპირზე, ეს არის საინტერესო, ხო? 3 განზომილებიან მოცულობაზე. იმაზე, რასაც ჩვეულებრივ ევკლიდის სივრცეში დაუძახებდით, რას? მოცულობის ელემენტს, ხო? ინტეგრაციის ელემენტი აქ შეიძლება ჩავწეროთ აი ასე, როგორც აი ამ 3 განზომილებიანი მოცულობითი ელემენტის დუალური ვექტორი, ხო? რომელიც განისაზღვრება ზევით დაწერილი ფორმულით და ამ ვექტორს აქვს აი ესეთი მდგენელები, ნახეთ, ds1, ds2 და ds3, ეს პირდაპირ ამ განმარტებიდან გამომდინარეობს, ხო? და ბოლოს, რა თქმა უნდა, ვინაიდან სივრცე 4 განზომილებიანია, მე შემიძლია ვაინტეგრო გამოსახულებები 4 განზომილებიან მოცულობაზე, სადაც ინტეგრაციის ელემენტი იქნება აი ესეთი სიდიდე, რომელსაც თუ გნებავთ ჰიპერმოცულობა დაუძახოთ, ხო, გამოვიყენოთ ეს ტერმინი, იმიტომ რომ ეს მოცულობა, ოღონდ უფრო მეტი განზომილების კონდ მოცულობა, ესე იგი იგია წარმოადგენს dx1-ის, dx2-ის, dx3-ის და dx4-ის ნამრავალს. მოკლედ აი ესეთი 4 ინტეგრაციის ელემენტი შეიძლება გქონდეს და შესაბამისად გვაქვს მეტი მრავალფეროვნებაც ინტეგრალურ თეორემებში, მაგალითად გაუს-ოსტროგრადსკის ფორმულა, ხო? შეიძლება ჩაიწეროს აი ასეთ შემთხვევაში, როდესაც ხდება ესე იგი წირითი ინტეგრალი, როდესაც ჩვენ გვაქვს
აი ეს შემთხვევები ნახეთ, ორი განსხვავებული შემთხვევაა აქ გაუსოსტროგლასკის. პირველი, როცა ხდება გადასვლა სამგანზომილებიან ჰიპერფართზე გავრცელებული ინტეგრალიდან ოთხგანზომილებიან მოცულობაზე გავრცელებული ინტეგრალზე. ანუ განზომილება ინტეგრებისა მატულობს 3-დან 4-ზე გადავდივართ, ხო? მეორე ვარიანტი კი, როცა ორგანზომილებიანი ფართითი ინტეგრალიდან გადავდივართ სამგანზომილებიან ჰიპერფართზე გავრცელებულ ინტეგრალზე, ხო? გაუს-ოსტროგლასკის ფორმულის იდეა ხო ამაში იყო, რომ ზედაპირული ინტეგრალი გადადიოდა მოცულობითში, ანუ ესე იგი განზომილება ინტეგრებისა ერთით მატულობდა. აქ გვაქვს, როგორც ხედავთ, ორი ვარიანტი, როცა 2-დან გადავდივართ 3-ზე და 3-დან გადავდივართ 4-ზე. რა თქმა უნდა, გვაქვს შემთხვევა, როცა 1-დან გადავდივართ 2-ზე, მაგრამ ეს უკვე სტოქსის ფორმულისგან ზოგადება იქნება, ხო? იმიტომ რომ სტოქსი რა იყო? სტოქსში ჩვენ ქონდა წირითი ინტეგრების ტრანსფორმირება ზედაპირულში, ხო? და მოკლედ აქ აი შესაბამისი ფორმულები იწერება, ამაზე ახლა მე აღარ შევჩერდები. აქ თავარი, ასე ვთქვათ, საკვანძო ელემენტია ეს არის, რომ ინტეგრების ესე იგი ელემენტის აი ესეთი ტრანსფორმირება ხდება. ეს ძალიან გავს იმას, რაც ქონდა სამგანზომილებიან სივრცეში, თუ გახსოვთ, იქ ქონდა ანალოგიური ფორმულა, იქ DF-ი, ან სადაც DF იყო ზედაპირის ფართის ელემენტი, ხო, როგორც ვექტორი, ტრანსფორმირდებოდა რაში? DV გამრავლებული DX-ზე, ანუ DV გამრავლებული ნაბლაზე. აქ ანალოგიური ფორმულა უბრალოდ, განსხვავება იმაშია, რომ ეს სიდიდე არის, ესე იგი, სამგანზომილებიანი ჰიპერფართის ელემენტი, ხოლო ეს არის ოთხგანზომილებიანი მოცულობის ელემენტი, ხო? და ანალოგიურად ჩვენ გვექნება აქ ამის შესაბამისად გვექნება ასეთი გამოსახულება, ხო? ანალოგიურად გვექნება მაღალი რანგის ტენზორებისთვისაც, მაგალითად მეორე რანგის ტენზორისთვის ჩვენ გვექნება ასეთი ინტეგრალური თეორემა, აქ დაждდება ამ ტენზორის 4 დივერგენცია ბუნებრივია. მეორე შემთხვევაში, როცა ქონდა ორგანზომილებიანი და გადავდიოდით სამგანზომილებიან ჰიპერფართზე, აქ გვექნება ძალიან მსგავსი ფორმულები, რომლებიც აი აქ არის გამოწერილი, როგორც ხედავთ, აი ესენი 15, 74 და 75. რაც შეეხება სტოქსის ფორმულას, ეს ის შემთხვევაა, როგორც უკვე გითხარით, როდესაც ჩაკეტილ წირზე გავრცელებული ინტეგრალი, ასეთ ინტეგრალებს ჩვენ სამგანზომილებიან ევკლიდის სივრცეში ვეძახდით ცირკულაციებს, აქაც შეგვიძლია უწოდოთ ციркуляცია, ოთხგანზომილებიანი ჩაკეტილი წირი, მასზე არის გავრცელებული ინტეგრალი და ეს ინტეგრალი გვინდა გარდავქნათ ამ წირზე მოჭიმულ ზედაპირზე გავრცელებულ ინტეგრალში, ხო? აი ასეთ ინტეგრალში და თუ აქ ესე იგი ინტეგრების ელემენტი იცვლება ასეთი წესით, ბუნებრივია, რომ სტოქსის ფორმულაც ჩაიწერება ანალოგიურად, აი დაახლოებით ასე. ინტეგრალურ ფორმულებს 4 სივრცეში საკმაოდ პროდუქტიულად და კარგად იყენებენ ელექტრომაგნიტური ველის თეორიაში და ამას როცა ველის თეორიას ისწავლით, თქვენ თვითონ დაინახავთ, დარწმუნდებით. კარგი, მოდი ახლა შევისვენოთ მაშინ, ესე იგი საკმაოდ ესე ეფექტურად დიდი მასალა გავიარეთ ამ 1 საათში. ეხა შევისვენოთ 10 წუთი და აი შემდეგი საათი დაუთმოთ უფრო ყურადღებით, იმიტომ რომ ფიზიკოსები ვართ და ეს საკითხი მეტად გვაინტერესებს. უფრო მეტი ყურადღებით გავარჩიოთ, როგორ ხდება მაქსველის განტოლებების ჩაწერა 4 სახით და როგორ უკავშირდება ეს განტოლებები ჩვენთვის ნაცნობ ტრადიციულ ჩანაწერს ამ განტოლებებისა, ანუ შევეხოთ, მოდი ასე ვთქვათ, ელექტრომაგნიტური ველის ტენზორული თეორიის რაც მნიშვნელოვან და საინტერესო ელემენტებს. ეხა დავისვენოთ, ხო? ხო, აი მოდი ახლა ჩვენი დღევანდელი ლექციის მეორე უფრო ფიზიკურ ნაწილზე გადავიდეთ. ვისაუბრებთ მაქსველის განტოლებებზე, ჩავწერთ მათ ტენზორული სახით და განვიხილოთ ეს როგორც მაგალითი 4 ტენზორების გამოყენებისა. ბუნებრივია, ამით არ შემოიფარგლება მხოლოდ 4 ტენზორების გამოყენების არეალი ფიზიკაში, თუმცა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი შტამბეჭდავი და კლასიკური და საინტერესო და კარგი მაგალითია ეს. ჩვენ საერთოდ გულისხმობ, რომ ზოგად ფიზიკაში ამ საკითხს უკვე შეხები ხართ, იცნობთ, ალბათ იცით, რომ ელექტრომაგნიტური ველი აღიწერება აი ასეთი განტოლებებით, ამ 4 განტოლებით, რომელსაც
Maxwell-ის განტოლებებს ეძახიან. ისინი აი ესე ჯგუფდება ხოლმე, როგორც წესი, ორ წყვილად. ნახეთ, პირველ წყვილში გვაქვს ორი განტოლება, ერთი განტოლება გვეუბნება, რომ მაგნიტური ველი H-ველი არის სოლენოიდური, ანუ მისი დივერგენცია ტოლია ნულისა. და გარდა ამისა, ამ წყვილის მეორე განტოლების თანახმად, ელექტრული ველის როტორს დამატებული ერთი გაყოფილი C-ზე dHdt ტოლია ნულისა, ხო? ესე იგი H ეს არის მაგნიტური ველის დაძაბულობის ვექტორი, ხოლო E არის ელექტრული ველის დაძაბულობის ვექტორი. და ეს ორი განტოლება ადგენს მოკლედ მაქსველის განტოლებათა პირველ წყვილს. მეორე წყვილში გვაქვს განტოლება, რომელიც ელექტრული ველის დივერგენციას უტოლებს ასეთ სიდიდეს 4π ρ-ზე, სადაც ρ არის მუხტის სიმკვრივე, მუხტის მოცულობითი სიმკვრივე სივრცეში, რომელიც უკავია ელექტრომაგნიტურ ველს, ხო? და გვაქვს ამ წყვილის მეორე განტოლება, რომლის თანახმად როტორ ხაში მინუს 1 გაყოფილი c-ზე dndt ტოლია ასეთი რაღაცისა 4π გაყოფილი c-ზე g, სადაც g ეს არის ელექტრული დენის ვექტორი, ხო? ეს ვექტორები როგორც ალბათ გახსოვთ, თუმცა საიდან უნდა გახსოვდეს, ეს სხვა კურსში განვიხილე, ესე იგი ეს ვექტორები შეგვიძლია დავაკავშიროთ ვექტორულ და სკალარულ პოტენციალებს, ელექტრომაგნიტური ველის ეგრეთ წოდებულ ვექტორულ და სკალარულ პოტენციალებს. კავშირები არის აი ასეთი. აი ეს მე მგონი ჩვენ მაინც ამოცანის სახით გაგაკეთებიეთ, მე მგონი ერთ-ერთ წინა ლექციაზე. კი, როგორ არა, როდესაც ამ პოტენციალების ცნება შემოვიყვანეთ და მგონი პირდაპირ ნახეთ იქ, რომ თუ ელექტრული ველი განიმარტებოდა აი ასე, როგორც მინუს გრადიენტ ფი მინუს 1 გაყოფილი c-ზე dadt, ხოლო მაგნიტური ველი განიმარტებოდა როგორც as როტორი, მაშინ აი აქედან პირდაპირ გამომდინარეობდა მაქსველის განტოლებათა პირველი წყვილი, ხო? ეს როგორც ამოცანა გავარჩიეთ, კი ბატონო. ხო, ესე იგი როგორც თქვით, რო არის მუხტის სიმკვრივე და ესე იგი g ეს არის დენის ვექტორი, რომელიც ასეთნაირად უკავშირდება ρ-ს, g უდრის ρ გამრავლებული v-ზე. c სინათლის სიჩქარეა, ბუნებრივია. როგორც ჩვენ ნახეთ, სხვათა შორის აი ეს g ვექტორი და ic ρ ადგენდნენ დენის 4 ვექტორს. გახსოვთ, დენის 4 ვექტორი განმარტეთ, რომლის სივრცული ნაწილი იყო g-ის ტოლი, ხოლო მეოთხე კომპონენტიც, მინდა წარმოსახვითი კომპონენტი, ტოლი იყო ic ρ-ს. რა? რაც შეეხება as და f-ს, ისინი თავის მხრივ ადგენდნენ ელექტრომაგნიტური ველის 4 ვექტორს. აი ესეთ 4 ვექტორს, სადაც სივრცული ნაწილი იყო მოცემული ვექტორ პოტენციალით, ხოლო მეოთხე წმინდა წარმოსახვითი კომპონენტი ამ ტენზორისა ტოლი იყო f-ის. რა? ესე იგი 15-78, როგორც თქვით, ეს არის მაქსველის განტოლებების პირველი წყვილი. ის მეორე ფორმულა, მეორე წყვილს ეძახიან მეორეს, დიახ. და ჩვენ შეგვიძლია, ეს არის ძალიან საინტერესო, თურმე ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს განტოლებები ჩავწეროთ ტენზორული სახით, თუ შემოვიღებთ აი ესე ძალიან საინტერესო ტენზორს, ელექტრომაგნიტური ველის ტენზორს ეძახიან, მას ხანდახან ეძახიან ლორენცის ტენზორსაც, როგორც ჩანს ლორენცი იყო პირველი, ვინც ეს ტენზორი შემოიყვანა ალბათ ფიზიკაში. ნახეთ, ეს ტენზორი აი ესე განიმარტება. f-ი ტოლია dak dx is გამოკლებული dai dxk, ხო? ეს ტენზორი განმარტებიდან გამომდინარე მეორე რანგის არის, ანტისიმეტრიული კომბინაცია ფაქტობრივად ჩაწერილი კერძო წარმოებულების. ყურადღება მიაქციეთ იმას, ნახეთ, რომ განმარტებაში პლუს ნიშნით შედის წარმოებული, რომელშიც f-ის ტენზორის პირველი ინდექსი არის წარმოებულის ინდექსი, ხოლო მინუს ნიშნიან შესაკრებში პირიქით არის, ხო? ხანდახან ეს ერევათ ხოლმე და მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ განმარტებაში სწორედ აი ასეა, ხო? მოდი ახლა ჩვენ პირველ რიგში გავაკეთოთ ასეთი რამე. ნახოთ, როგორია ამ ტენზორის ცხადის სახე. ანუ ეს არის განმარტება. ეს განმარტება აკავშირებს ამ ტენზორს ელექტრომაგნიტური ველის 4 ვექტორს, როგორ აკავშირებს ეს ჩვენ თვალწინარი. ამიტომ არ არის რთული ამ ტენზორის კომპონენტების გამოთვლა. ხო, მოდი ეს გავაკეთოთ. ცხადის სახით ჩავწეროთ ეს ტენზორი, ჩავწეროთ იგი როგორც მეორე რანგის ტენზორებს წერთ ხოლმე, ანუ ჩავწეროთ 4-4-ზე მატრიცის სახით, არა? მოდი გამოვითვალოთ რომელიმე ერთ-ერთი კომპონენტი. ნუ მაგალითად f1-2. f1-2-ის გამოთვლა ამ ფორმულიდან გამომდინარე შეიძლება ესეთნაირად, ეს იქნება ტოლი
DA2 DX erdze minus DA1 DX2 ეს არის ჩვეულებრივი სივრცული წარმოებულები, ხო, X-ი და Y-ით, ანუ აქ წერია DY DX minus DX DY. Თუ გავიხსენებთ სამგანზომილებიანი როტორის განმარტებას, ეს სხვა არაფერია, თუ არა A ვექტორული ველის როტორის Z მდგენელი, ხო? Და ვინაიდან ეს როტორის Z მდგენელია და ვინაიდან 15-80-ის თანახმად H-ი სხვა არაფერია, თუ არა როტორ A, ამიტომ გასაგებია, რომ ეს სიდიდე იქნება ტოლი პირდაპირ HZ-ისა. ესე იგი, გამოდის, რომ ელექტრომაგნიტური ტენზორის ელემენტი F1, 2 ტოლია HZ-ისა, ხო? ანუ H3-ისა, მოდი ასე ვთქვათ, ხო? HZ ეს იგივე H3-ია. X, Y და Z სხვანაირად ეს არის 1, 2 და 3, ხო? Ну, გასაგებია, რომ ელემენტი F2, 1 იქნება მინუს ნიშნით ამის ტოლი, ხო? იმიტომ რომ ტენზორი ანტისიმეტრიულია და ინდექსების გადასმა უცვლის ნიშანს, ხო? კი ბატონო. მოდი ხა რომელიმე სხვა ელემენტი გამოვითვალოთ, მაგალითად ელემენტი F1 4, ხო? რატომ? ნახეთ, იმიტომ რომ ამ ელემენტს ის თავისებურება ქონდა, რომ ორივე ინდექსი იყო სივრცული. 1, 2 და 3 ეს სივრცული ინდექსებია, ხო? X, Y და Z. 4 ეს უკვე დროითი ინდექსია, ეს ის ინდექსია, რომელიც შეესაბამება წარმოსახვით დროით კოორდინატს, ხო? ამიტომ აი მოდი ხა ვნახოთ ესეთი ეგრეთ წოდებული შერეული კომპონენტი. აი კომპონენტებს, რომლებშიც ორივე ინდექსი სივრცულია, ხშირად ასე მოიხსენიებენ ხოლმე წმინდა სივრცული კომპონენტი. გასაგებია, რომ ამ ტენზორს წმინდა სივრცული აქვს ასეთი კომპონენტები. ნახეთ, F1 2, F2 3 და F1 3. და ამის შესაბამისი მინუს ნიშნიანები F2 1, F3 2 და F3 1. ხო, ესე გაი ეს 6 ელემენტი, ეს 6 კომპონენტი ტენზორისა. იქნებიან წმინდა სივრცული კომპონენტები, ხო? და გვექნება შერეული კომპონენტები. შერეული დაუძახოთ ისეთ კომპონენტს, რომელშიც ერთი ინდექსი სივრცულია, ერთი ინდექსი დროითია, ხო? ასეთია მაგალითად F1 4. F1 4-ისთვის ჩვენ განმარტებას თუ ჩავწერთ, აი ამ განმარტებას, ნახეთ. აქ რა გვექნება? გვექნება აი ესეთი გამოსახულება, ნახეთ. DA4 DX1 - DA1 DX4. მაგრამ A4 რა იყო, გახსოვთ? A4 იყო ტოლი IF-ისი, ხო? შესაბამისად DA4 DX1 სხვა არაფერია, თუ არა I DF DX-ი. ნახეთ? რა შეიძლება ამ შესაძრებს, ვინაიდან აქ წარმოვდება X4-ით და ვინაიდან X4 ტოლია ICT-ი, ამიტომ რეალურად და გვიზის რა? გვიზის აი ესეთი სიმნე, ნახეთ, პლუს I დაყოფილი C-ზე DA1 DDT. ხა შეიძლება თქვათ რატო პლუსი და რატომ I-ზევით და არა ქვევით, როცა X4 ტოლი იყო ICT-ის. საქმე იმაშია, რომ აქ რეალურად ქონდა ასეთი რაღაცა მინუს 1 გაყოფილი I-ზე, ხო? მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ერთიანი ტოლია მინუს მინუს 1-ისა, ნახეთ, და მინუს 1 კი არის I კვადრატი. ამიტომ გამომდინარეობს აქედან, რომ 1 გაყოფილი I-ზე ტოლია მინუს I-სი. ეს წარმოსახვით ერთეულის ალგებრის ისეთი ცოტა არის კურიოზული, მაგრამ აშკარად ტრივიალური თვისებაა, რომ ერთიანის გაყოფა I-ზე იძლევა მინუს I-ს, ხო? იმიტომ რომ მინუს I გამრავლებული I-ზე ტოლია პლუს 1-ისა. აი ამიტომ შეიცვალა ნიშანი და ამიტომაც ეს I აქ აღმოჩნდა არა ნიშნულში, არამედ მრიცხველში. ასე ჯობია ჩაწერა, იმიტომ რომ პირველ შესაკრებშიც I ნიშნა მრიცხველშია. ამდენად ეს I შემილია გავიტანო ჩხილებს გარეთ, ნახეთ, და ჩხილებში რა დარჩება? DF DX დამატებული 1 გაყოფილი C-ზე DA1 DT, ხო? თუ დავაკვირდებით განმარტებას ელექტრული ველისა, ძალიან იულად დავინახავთ, რომ ეს არის მინუს ნიშნით Y X-ი, ანუ მინუს ნიშნით Y1. იმიტომ რომ Y1 ტოლია, დიახ, მინუს DF DX მინუს 1 გაყოფილი C-ზე DA1 DT, ხო? აქ ნიშნის სიზუსტით ზუსტად ეს სიდიდე გვიზის აი აქა. ამიტომ ეს ორი შესაკრები ერთად თავისი IT-ი ტოლი იქნება მინუს ნიშნით IAX-ისა, ხო? აი როგორი საინტერესო შედეგია. ანალოგიურად რო არ გავაგრძელოთ, შეიძლება რა თქმა უნდა გამოვითვალოთ სხვა შერეული კომპონენტები, სხვა წმინდა სივრცული კომპონენტები. გამოდის ასეთი რამ.
ეს დამოუკიდებლად შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენი ხელით, როგორც სავარჯიშო, ამაში რთული არაფერი არ არის. გამოითვალეთ მაგალითად F2-3, F1-3 წმინდა სივრცულები. აღმოაჩენთ, რომ ისილი ანალოგიურად, როგორც აი ეს გამოვიდა როტორის Z-მდგენელი სტოლი, F2-3 მაგალითად გამოვა ტოლი როტორის პირველი მდგენელისა, ანუ HX-ის. ხოლო F3-1 გამოვა ტოლი H2-ისა. ესე იგი, ნახეთ რა გამოდის, გამოდის რომ წმინდა სივრცული კომპონენტები პირდაპირ დაუკავშირდება მაგნიტური ველის მდგენელებს. ასეთი წესით, რომ F1-2 ტოლი იქნება H3-ისა, F1-2 H3-ისა, F2-3 ტოლი იქნება H1-ისა და F3-1 ტოლი იქნება H2-ისა. ესე ხედავთ, აქაც ციკლურობის დაცვით 1-2-3, 2-3-1, 3-1-2, ჩვენ გვექნება ეს კანონზომიერება, რომ F-ის სივრცული, წმინდა სივრცული მდგენელები მოგვცემს მაგნიტური ველის დაძაბულობის ვექტორის შესაბამის მდგენელებს. ეს სამეული F1-2, F2-3 და F3-1. დანარჩენი 3 იქნება მინუს ნიშნით ამის ტოლი. ესე იგი, ფაქტიურად აი ამ ელექტრომაგნიტური ველის ტენზორის 6 ელემენტი პირდაპირ დაუკავშირდება მაგნიტური ველის შესაბამის მდგენელებს, ხო? რა შეეხება შერეულებს, შერეულებში ეს კანონზომიერება შენარჩუნდება. აქ ნახეთ F1-4 გამოგვივიდა ტოლი მინუს IEX-ისა, ანუ მინუს IE1-ისა, ხო? როგორც დაინახავთ, ამ კანონზომიერების შემჩნევა უკვე ხა შეიძლება, რომ მაგალითად F2-4 ტოლი იქნება მინუს IE2-ისა, ხოლო F3-4 ტოლი იქნება მინუს IE3-ისა, ხო? ხოლო შებრუნებული ანტისიმეტრიულად შებრუნებული ელემენტები F4-1, F4-2 და F4-3 შესაბამისად ტოლი იქნება IE1-ის, IE2-ის და IE3-ის. ანუ ეს 6 ელემენტი აღმოჩნდება პირდაპირ პროპორციული ის სიზუსტით, პირდაპირ პროპორციული ელექტრული ველის დაძაბულობის ვექტორისა. ესე იგი, 6 ელემენტი დაუკავშირდა მაგნიტურ ველს, 6 ელემენტი დაუკავშირდა ელექტრულ ველს. დარჩა 4 ელემენტი, ეს რა ელემენტებია? დიაგონალურები, ხო? F1-1, F2-2, F3-3, F4-4. ესენი იგივურად ნულის ტოლია, იმიტომ რომ ტენზორი ანტისიმეტრიულია. აი როგორი საინტერესო, ასე ვთქვათ, დაშლა მოხდა, ხო? ესე იგი, ჩვენი ტენზორი, ელექტრომაგნიტური ველის ტენზორი წარმოდგება ელექტრული და მაგნიტური ველების ვექტორების, სამ ვექტორების საშუალებით. ეს წარმოდგენა აი აქ მოცემულია აი ამ მატრიცის სახით. ნახეთ, აი როგორი ლამაზი, მე ვიტყოდი ისეთი ძალიან შთამბეჭდავი მატრიცა, F-ი-კა. დავაკვირდით მოდი მისაგებულებას. დიაგონალზე ზის ნოლები, ხო? აი ეს არის ელემენტი F1-2, რომელიც HZ-ის ტოლია. ეს არის ელემენტი F1-3, რომელიც ტოლია მინუს H2-ისა, ხო? ეს არის ელემენტი F1-4, რომელიც ტოლია მინუს IX-ის და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ტენზორი ანტისიმეტრიულია, ამიტომ აი ამ თავარი დიაგონალის მოპირდაპირე მხარეს მყოფი ელემენტები ერთმანეთისგან ნიშნით განსხვავდებიან, ხო? მაგალითად, აქ არის მინუს IX-ი და აქ არის IE-X-ი, აქ არის HX-ი, აქ არის მინუს HX-ი და ასე შემდეგ, ხო? ამდენად, აი ეს ტენზორი შეიძლება ითქვას, რომ აღწერს ორივე ველს ერთად, ანუ ელექტრულ ველსაც და მაგნიტურ ველსაც. ორივე ველი ერთად ზის ამ ტენზორის აგებულებაში და როგორც ჩვენ ნახავთ, ადვილია ჩვენება იმისი, რომ თვითონ მაქსველის განტოლებებით შეიძლება საკმაოდ ლამაზად, ელეგანტურად ჩაიწეროს ამ ტენზორის გამოყენებით, ხო? ეხა ეს ტენზორი, ნახეთ, ეს ტენზორი წარმოადგენს აი ასეთი განტოლების ამონახს. შეიძლება ამისი ჩვენება. საიდან? თუ თქვენ ადგებით და ჩაწერთ ამ განტოლებების მდგენელებს, თქვენ აღმოაჩენთ, რომ აქ 4 განტოლებაა, ხო? I-K-A და L-ი იღებენ მნიშვნელობებს 1, 2, 3, 4. შეიძლება იოლად ჩვენება იმისი, რომ ამ განტოლებების მდგენელები მოქცევენ მაქსველის განტოლებათა პირველ წყვილს. კერძოდ, ის შემთხვევა, როცა
აი ეს ინდექსები. სამივე ინდექსი, რომელიც აქ ფიგურირებს, განტოლების მარცხენა მხარეს არის სივრცული. მაშინ ეს მოგვცემს ჩვენ დივერგენცია ბეუდრის ნოლს განტოლებას. ნახეთ, აი მოდი ზეპირად გავაკეთოთ ეს, ძალიან იოლია ამის დაწერა. დავუშვათ, რომ იუდრის 1, კაუდრის 2 და ელიუდრის 3. ხო? მაშინ ეს განტოლება რას გვეუბნება? გვეუბნება, რომ df 1 2 dx 3 პლუს df 2 3 dx 1 პლუს df 3 1 dx 2 უდრის 0, ხო? მაგრამ f 1 2 როგორც ნახეთ არის h 3. ხო, ესე იგი პირველი შესაძლებელი არის d h 3 dx 3. ანუ ეს რა არის? d h z dz. ხო? ასეთი წარმოებული. მეორე შესაძლებელი აქ ზის f 2 3. f 2 3 ტოლია h x-ისა, h 1-ისა, ხო? და წარმოვდება x 1-ი, ანუ x-ით. ესე იგი, ეს შესაძლებელი არის d h x dx. ხოლო ბოლო შესაძლებელი ანალოგიურად ვინაიდან აქ არის 3 1, ეს იქნება h y-ი და იგი წარმოვდება x 2-ით, ანუ y-ით. ესე იგი, პირველი წარმოებული არის d h z dz, მეორე d h x dx და მესამე d h y d y. ანუ რაც აქ წერია, ეს არის დივერგენცია h-ში. ესე იგი, ეს განტოლება, მაშინ როცა ინდექსები i, k და l არის სივრცული, ხო? გვაძლევს დივერგენცია h-ს უდრის 0-ს. აი ხა ანალოგიურად თუ ავდგებით და ჩავწერთ ამ განტოლების ისეთ მდგენელებს, როცა ამ სამი ინდექსიდან ერთ-ერთი არის დროითი და დანარჩენი ორი არის სივრცული, თქვენ ნახავთ, რომ ეს მოგვცემს, ასე ვთქვათ, მაქსველის პირველი წყვილის მეორე განტოლების, აი ამ განტოლების, რომელიც გვეუბნება, რომ როტორ y ეს არის მინუს 1 გაყოფილი c-ზე dhdt, ამ განტოლების პირველ, მეორე და მესამე მდგენელებს. ანუ ფაქტიურად აი ეს განტოლება 15-85 წარმოადგენს მაქსველის განტოლებათა პირველი წყვილის ჩანაწერს, რომელიც აერთიანებს თავისთავში მაქსველის განტოლებათა პირველ წყვილს. ანუ აი 4 განტოლებას, ერთი განტოლება არის დივერგენცია h-ში უდრის 0-ს და სამი განტოლება არის იმ ვექტორული განტოლების მდგენელები, ხო? ძალიან საინტერესოა. ესე ფაქტორი გამოდის, რომ პირველი წყვილი გამომდინარეობს აქედან. თუ გახსოვთ, ჩვენ ესეთ სავარჯიშო გავაკეთეთ, რომ ჩვენ ვაჩვენეთ, რომ აი ეს განტოლება გამომდინარეობდა თვითონ f-ის განმარტებიდან, ხო? f-ის განმარტებიდან გამომდინარეობდა მაქსველის განტოლებათა პირველი წყვილი. შეიძლება ითქვას, რომ პირველი წყვილი პირდაპირ უკავშირდება იმას, რომ ელექტრული და მაგნიტური ველები ვექტორული და სკალარული პოტენციალების გამოყენებით ჩაიწერებიან აი იმ წესით, როგორც ეს არის გაკეთებული. ანუ ფაქტიურად ეს შედეგია ეფიკატემზორის ელექტრული ველის დაძაბულობის და მაგნიტური ველის დაძაბულობის ვექტორების განმარტებებისა, ხო? ეს ძალიან იოლია ამის გამოყვანა ამ სამი განტოლებისა. ნუ ჩვენ მოდი ზეპირად გავაკეთოთ ერთ-ერთი, აი მოდი ავიღოთ მაგალითად შემთხვევა, როდესაც იუდრის მაგალითად 1-ს, იუდრის 4-ს, ანუ ეს იყოს დროსთან დაკავშირებული ინდექსი, ხოლო k და l იყოს თქვათ 1 და 2, ხო? ესე იგი i არის 4, k არის 1 და l არის 2. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ნახავთ, რომ აი ეს პირველი შესაძლებელი, ხო, რომელშიც გვექნება f 4 1-ის წარმოებული მეორე კოორდინატით f 4 1 ამ შემთხვევაში იქნება აი ეს ელემენტი yx, ანუ აქ შემოვა yx-ის წარმოებული y-ით, ხო? I dx dy. აი აქ ნახეთ ამ შესაძლებელში გვექნება f 1 2-ის, ანუ hz-ის წარმოებული dx 4-ით, ანუ წარმოებული რითი? ict-ით, ხო? შესაბამისად წინ გამოვა მინუს ნიშანი i გაყოფილი c-ზე და გვექნება df 1 2-ის წარმოებული dt-ით, ხო? ანუ dhz dt. ესე იგი შემოვა h-ის მაგნიტური ველის მესამე მდგენელის დროითი წარმოებული, ხო? მესამე შესაძლებელი კი ექნება ასეთი f 2 1-ის წარმოებული 2 4-ის უკაცრავად 2 4-ის წარმოებული
dx ertit, ho? 2-4 იქნება ეს სიდიდე i minus i y y. შესაბამისად, ნახეთ, პირველი და მესამე შესაკრებები დაჯგუფდება ერთად და მოგცემს რას? ასეთ გამოსახულებას. d y dx minus dx dy, რომელიც მოგცემს საბოლოო ჯამში როტორის z მდგენას, ხო? როტორი ეს z მდგენას. ხოლო მეორე შესაკრები იქნება h-ის z მდგენელის დროით წარმოებულთან დაკავშირებული, ანუ უკვე ნათელია, რომ i-ების შეკვეცის შემდეგ ეს განტოლება მოგცემს ზუსტად ესე იგი მაქსველის პირველი წვლილის მეორე განტოლების, აი ამ განტოლების, შევხედოთ მოდი ამ განტოლებას, აი ამ განტოლების მესამე მდგენელს. და ანალოგიურად დანარჩენი ორი მდგენელიც მოგცემდა შესაბამის მდგენელებს. ესე იგი, საბოლოო ჯამში ძალიან იოლოდ, ეხა ზეპირად ამის თქმა იყო ძნელი, მაგრამ ეს ქაღალდზე უნდა აუცილებლად თქვენთან გააკეთოთ, გამოიყვანოთ, ესე იგი, დარწმუნდით იმაში, რომ ამ განტოლების მდგენელები მართლაც მოგცემენ მაქსველის განტოლებათა პირველ წვლილს, ხო? რაც შეეხება მეორე წვლილს, მეორე წვლილი სხვანაირად მიიღება, თუმცა სანამ ამას გავაკეთებდით, მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ აი ეს განტოლება, ნახეთ, 15.85, ხო? შეიძლება ასეც ჩაიწეროს, ნახეთ, როგორც epsilon ikLm df lm dxk უდრის 0-ს. იმიტომ რომ ეს epsilon-ი, ხო? თავისი ანტისიმეტრიულობიდან გამომდინარე, აი ამ ჯამს, აქ აჯამოა, ხო? კათი L-ით და M-ით, სწორედ აი ასეთ სახეს მიცემდა. და ესე იგი ფაქტიურად ეს განტოლება ეკვივალენტურია ამ განტოლებას. თუმცა ეს ჩანაწერი ჩემს ბევრად უფრო ტრანსპარენტულია და უკეთესია და როგორც წესი ასე გამოიყენება ხოლმე იგი, თორსა თქვათ სხვადასხვა ხდება ამ განტოლების ჩაწერა სხვადასხვა ლიტერატურაში. ეს ჩანაწერი ჩემს უფრო იშვიათია. ანალოგიურად ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ, რომ მაქსველის განტოლებათა მეორე წვლილი შეიძლება დაიწეროს f-ი კატენზორის საშუალებით, აი ასეთნაირად, ნახეთ, როგორც f-ი კატენზორის დივერგენციის df(x) dx(k). ჩვენ შევთანხმდით, რომ ასეთ გამოსახულებებს დაუძახებთ მეორე რანგის ტენზორების დივერგენციებს, ხო? იმიტომ რომ რა არის აქ არის აღებული, წარმოებული და დაქვეითებულია ინდექსთა ერთი წვლილით, ხო? ანუ ეს არის სიდიდე, რასაც ჩვენ ვეძახით 4 დივერგენციას. ესე იგი, ელექტრომაგნიტური ველის ტენზორის 4 დივერგენცია თვლია 4π გაყოფილი c-ზე g is, სადაც g არის უკვე ზევით შემოყვანილი ჩვენთვის ნაცნობი დენის 4 ვექტორი, რომლის როგორც ვიცით, სივრცული ნაწილი g-ია, ხოლო დროითი ნაწილი წარმოადგენს c-ს, ხო? როგორც ეს უკვე ნახეთ. და აი ამ განტოლებებს ნახეთ, ჩვენ თუ ჩავ აქაც 4 განტოლებაა, ხო? ინდექსები i და k იღებს ნიშნულებს 1, 2, 3 და 4. თუ ამ განტოლებებს ჩავწერთ ცალ-ცალკე, დავინახავთ, რომ ამ განტოლების დროითი მდგენელი, დროითი კომპონენტი, ანუ ის შემთხვევა, როდესაც i ტოლია 4-ისა, მოგცემს მაქსველის განტოლებათა მეორე წვლილის აი ამ განტოლებას დივერგენცია i უდრის 4π როს. ამის დანახვა ძალიან იოლია, ნახეთ, როდესაც g ტოლია 4-ისა, მარჯვენა მხარეს რა გვექნება 4π გაყოფილი c-ზე გამრავლებული რაზე? g-ის მეოთხე მდგენელზე, ანუ ic როზე, ხო? c-ები შეიკვეცება და მარჯვნივ გვექნება i 4π რო. რაც შეეხება მარცხენა მხარეს, როდესაც ინდექსი ტოლია 4-ისა, ეს 4 დივერგენცია იქნება ასეთი რაღაცა, ხო? df 4-1 dx1 + df 4-2 dx2 + df 4-3 dx3, მაგრამ f-ის 4-1, 4-2 და 4-3 ელემენტები ეს არის თვითონ აი მატრიციის ცხადი სახიდან გამომდინარე i yx, i yy და i yz. ამიტომ ამ ჯამში i გავა ფრჩილებს გარეთ, ხო? და ფრჩილებში დარჩება რა? dx dx + dy dy + dyz dz, ანუ დივერგენცია y. ესე იგი მივიღებთ, რომ i ჯერ დივერგენცია y უდრის i ჯერ 4π როს ის შეიკვეცება და მივიღებთ მაქსველის
განტოლებათა მეორე წვილის პირველ განტოლებას, ხო? Analogiurat, sulebit analogiurat, tu ce navigat, ce întreba, se roca indexi tolia, magalitate, erti, sori, sa samis, mașina gamova, nahet, gamova, rom, ajaket, margina, magalitate, da, vedeți ce întreba, roca indexi udris erts. Mașina kikneva, otripi ga opeli, ceze, gamra, leboli, ži, erce, ubralot, holo, aketam hares, gwekneba, ra, gwekneba, df. RT2-ის წარმოებული x2-ით პლუს DF1-3-ის წარმოებული x3-ით და პლუს DF1-4-ის წარმოებული x4-ით. ეხლა ბოლო შესაკრებს დაუკვირდით ჯერ DF1-4-ის წარმოებული x4-ით, მაგრამ F1-4 როგორც ნახეთ, ტოლი არის ისი მინუს y x-ისა, აი ამისი, ხო? და იგი წარმოდება ICT-ი, y-ები შეიკვეცება, ანუ დაგვიჯდება ერთი გაყოფილი c-ზე yx-ის წარმოებული დროით, ხო? აი ესეთი შესაკრები. დანარჩენი ორი შესაკრები კი, რომელია დანარჩენი ორი? df1-2 dx2, df1-3 dx3, ვინაიდან f1-2 ტოლი არის hz-ისა, ხოლო f1-3 ტოლია მინუს hy-ისა, hy-ისა კი არა, მინუს hy-ისა, ამიტომ ეს ორი შესაკრები ერთად მოგცემს სწორედ მაგნიტური ველის როტორის z მდგენელს, x მდგენელს უკაცრავად. ასე რომ საბოლოო ჯამში ეს განტოლება, ესე იგი ამ განტოლების მდგენელი, თუმცა i ტოლი არის 1-ისა, ჩვენ მოგცემს მაქსველის განტოლებათა მეორე წვილის, აი პირველი განტოლების პირველ, ანუ x მდგენელს. ანალოგიურად მეორე და მესამე მოგცემს მეორე და მესამე, ანუ y და z მდგენელებს. ესე იგი ფაქტიურად ეს განტოლება წარმოადგენს მაქსველის განტოლებათა მეორე წვილის ჩანაწერს f-ის ტენზორის გამოყენებით. ძალიან საინტერესო განტოლება ორივე. ველის თეორიაში სხვაშორის როგორც გითხარით, პირველი წვილი უბრალოდ გამომდინარეობს განმარტებიდან ელექტრომაგნიტური ველის ტენზორისა და მისი კავშირიდან, ასე ვთქვათ, პოტენციალის კუთხ ვექტორის მდგენელებთან და იმასთან, რომ ელექტრული და მაგნიტური ველები განიმარტება კუთხ პოტენციალის გარკვეული წარმოებულებით, რომლებიც ზევით გვეწერა. რაც შეეხება მაქსველის განტოლებათა მეორე წვილს, მისი გამოყვანა ასეთი მარტივი არ არის. ველის თეორიაში იგი გამოიყენება ელექტრომაგნიტური ველისთვის უმცირესი ქმედების პრინციპის მიყენებით. ამდენად ეს სცილდება ჩვენი ახამდელი ცოდნის ფარგლებს, ამას თქვენ ველის თეორიაში შეისწავლით და ნახავთ იქ როგორ ხდება ამ განტოლების მიღება პირდაპირ, ვთქვათ, უმცირესი ქმედების პრინციპიდან, ხო? ასე რომ, დასკვნის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტენზორულ აღნიშვნებში მაქსველის განტოლებებს აქვთ აი ასეთი სახე. ნახეთ, პირველი წვილი შეიძლება დაიწეროს აი ასე, პირველი წვილი, ხოლო მეორე წვილი შეიძლება დაიწეროს აი ასეთნაირად, ხო? შეგვიძლია ცხადია მაქსველის განტოლებები ჩავწეროთ ვაკუუმში. ვაკუუმში ბუნებრივია, რომ დენის 4 ვექტორი იქნება 0-ის ტოლი იგივურად, იმიტომ რომ ვაკუუმში არ გვაქვს მუხტები და შესაბამისად არ გვაქვს დენის 4 ვექტორის მეოთხე მდგენელი და ამავე დროს არ აგვაქვს თვითონ დენის, იმიტომ რომ ჟი წარმოადგენს როს და ვეს ნამრალს, არა? ამიტომ ესე იგი ვაკუუმში ჩვენ გვექნება ასეთივე განტოლებები, იმ განსხვავებით, რომ მეორეში მარჯვენა მხარეს იჯდება 0 და თუ გახსოვთ ჩვენ ასეთ სავარჯიშო გავაკეთეთ, როცა დივერგენციებზე და როტორებზე საუბრობთ, რომ ვაკუუმში ელექტრომაგნიტური ველისთვის არსებობს არატრივიალური, არანულოვანი ამონახსნი, რომელიც აღწერს რას? ელექტრომაგნიტურ ტალღებს. იმ სახეობას ელექტრომაგნიტური ტალღისა, რომელსაც შეუძლია გავრცელდეს ვაკუუმში წესიჩქარი. ძალიან საინტერესო ფენომენია და ამას ველის თეორიაში ცალკე, ასე ვთქვათ, დროეთმობა და ელექტრომაგნიტური ტალღები განიხილება როგორც ძალიან საინტერესო ფენომენი, ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენი, ხო, ბუნებაში, იმიტომ რომ ელექტრომაგნიტური ტალღები ეს არის ის, რასაც ჩვენ მწვანეებად ვეძახით ელექტრომაგნიტურ გამოსხივებას. ამაში შედის როგორც რადიო ტალღები, ასევე ხილული სინათლე, ინფრაწითელი და ультраисперис хиები, რენგენული გამოსხივება, გამა გამოსხივება, მთელი
ელექტრომაგნიტური სპექტრი სხვა არაფერია, თუ არა ელექტრომაგნიტური ველი, რომელსაც შეუძლია გავრცელება ვაკუუმში. ცხადი ელექტრომაგნიტურად შეუძლია გავრცელება გარემოში, ხო? უბრალოდ გარემოში მისი გავრცელების სიჩქარე უფრო ნაკლებია, ვიდრე სიახლის სიჩქარე. და ეს შეისწავლება ელექტროდინამიკის იმ ნაწილში, რომელსაც ჰქვია უწყვეტ გარემოთა ელექტროდინამიკა. და ამასაც ალბათ თავის დროზე ზოგიერთი თქვენთაგანი, ისინი ვინც ამ დარგში მომინდომებს თქვენ და სპეციალებას, ამასაც გაეცნობა და ისწავლის, ხო? კი ბატონო. აი ხა საინტერესო დასკვნები შეიძლება გაკეთდეს საკედარ. აი ნახეთ მაგალითად, თუ ჩვენ ავიღებთ მაქსველის განტოლებათა მეორე წყვილს, აი ამ გამოსახულებას, ნახეთ. და თუ გავაწარმოებთ მას x-ით. ავიღოთ მოდი ამ განტოლების დივერგენცია, მოდი ასე ვთქვათ, ორივე მხარე გავაწარმოოთ d/dx-ით, ხო? მაშინ მარცხენა მხარეს გვექნება რა d კვადრატ f(x) dx i dx k, ხო? ეს იგივე იქნება ტოლი იგივე ნულისა. რატომ? ნახეთ, იმიტომ რომ f(x) არის ანტისიმეტრიული ტენჟენტი, ანუ ის და კას გადასმისას იგი იცვლის ნიშანს, ხოლო ეს ოპერატორი d კვადრატ dx i dx k ამ ორი ინდექსის გადასმის მიმართ არის სიმეტრიული. არა აქვს მნიშვნელობა რა თანმიმდევრობით გავაწარმოებთ f(x)-ს. ამდენად ეს არის კლასიკური მაგალითი შემთხვევისა, როდესაც ანტისიმეტრიული ტენზონი მრავლდება რაღაც ანტისიმეტრიულ სიმეტრიულ გამოსახულებაზე და აიჯამება ორივე ინდექსით, ხო? ასე დროს ჩვენ ვიცით, რომ იურად ნული მიიღება, ხო? გახსოვთ, ხო, როგორ ეს გამოყვანა ასეთი იყო, რომ ჩვენ რო გადავსვათ ინდექსები, f(x)-ის ნიშანი შეეცვლება, ოპერატორის ნიშანი არ შეეცვლება და მივიღებთ, რომ ეს იგივე აღმოჩნდება ტოლი მინუს ნიშნი თავისთავისა ანუ ნულს. ამდენად მარცხენა მხარე იქნება 0, ხოლო მარჯვენა მხარეს გვექნება 4 პი გაყოფილი c-ზე დივერგენცია g, 4 დივერგენცია g, ხო? დივერგენცია g-ის 4 ვექტორია და შესაბამისად საუბარია 4 დივერგენციაზე. ამდენად მივიღებთ, რომ ამ განტოლების დივერგენციის აღება მოგცემს, რომ g-ის 4 დივერგენცია და იყოს ტოლი 0-ისა. თუ აი ამ 4 დივერგენციას ჩაწერთ გაშლილი სახით, ეს მოგცემთ მუხტის მუდმივობის ცნობილ განტოლებას, რომელიც ელექტროდინამიკაში მიიღება და ძალიან საინტერესო განტოლებაა. ესე ჩვენ სავარჯიშო სახით თუ გახსოვთ გავაკეთეთ, ჩვენ ვაჩვენეთ, რომ მუხტის უწყვეტობის, მუხტის მუდმივობის განტოლება არ არის დამოუკიდებელი განტოლება, რომ იგი გამომდინარეობდა საიდან? მაქსველის განტოლებათა მეორე წყვილიდან. გახსოვთ? ცოტა სხვანაირად გამოვიყვანეთ ჩვენ იგი. ჩვენ ავიღეთ მაქსველის განტოლებათა მეორე წყვილი ცხადი სახით. გავაწარმოეთ, თუ გახსოვთ, დროით აის განტოლება, დივერგენცია იგი უდრის 4 პიროს. განტოლების მარცხენა მხარე გარდავქმნით მეორე წყვილის მეორე განტოლების გამოყენებით და მივედით ამ განტოლებამდე. ხო, ახლა როგორც ხედავთ, ამ განტოლების, ანუ მუხტის მუდმივობის განტოლების მიღება თურმე შეიძლება ბევრად უფრო მარტივადაც, აი პირდაპირ ამ განტოლების 4 დივერგენციის აღებით, იმიტომ რომ ის რომ ანტისიმეტრიული ტენზორის 4 დივერგენცია მოგცემს ნულს, ეს ცხადია, ხო, ეს იმედია ნულია და შესაბამისად ვიჩდება, რომ ფაქტურად მუხტის უწყვეტობის განტოლება თურმე ეკვივალენტურია დენის 4 ვექტორის 4 დივერგენციის ნულობისა. ეს რო ასეა, მე მგონი ცხადია, ხო? აი ნახეთ, გავშალოთ, მოდი წარმოს ჩვენ წარმოგვსახოთ დგენაში გავშალოთ ეს დივერგენცია, ხო? რა გვექნება? dgx dx + dgy dy + dgz dz. ეს არის დივერგენცია g. და ბოლოს მეოთხე შესაკრები იქნება dg 4, ანუ dic როსი, რითი x 4. მაგრამ x 4 არის ic-p. ესე იგი იქაც i არის და იქაც i, i-ები შეიკვეცება, c-ებიც შეიკვეცება და გვაქვს უბრალოდ d რო dt. ესე იგი განტოლება გვაძლევს d რო dt-ს პლუს დივერგენცია g უდრის მომცს. ეს არის და ეს, ხო? ამ განტოლებას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ფიზიკური შინაარსი აქვს, ეს ინტეგრალური თეორემიდან გამომდინარეობს, ჩვენ რო ავიღოთ აი ასეთი უცნობი ინტეგრალი და ეს ინტეგრალი გარდავქმნათ ამის გამოყენებით, ესე იგი
თავისუფლებას ის პროგრამის დაბარები ჩვენ ნახავთ რომ ეს ინტეგრალი მოქცევს აი ესე ასე გამოსახულებას ანუ ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს რომ ვემოსულობაში მოთავსებული მუხტის შემცირება ტოლი იქნება ამოცულობის შემოსაზღვრელ ზედაპირიდან გამოსული მუხტების რაოდენობისა თუ მუხტის რაოდენობა მატულობს ეს ნიშნავს რომ მუხტი შედის ამოცულობაში ამიტომაც ყია აღანტოლებას მუხტის მუდმივობის კანონი ხო ფაქტიურად ნახეთ ეს ჩანაწერი მოიცავს თავის თავში ფიზიკურ და მათემატიკურ დებულებებს ხო ფიზიკიდან გამომდინარეობს ის რომ დერო დეტე შეიძლება შეიცვალოს დივერგენცია ჟიტი აქ გამოტოვებული ერთი ეტაპი ამ ჩანაწერში ხო როდესაც ჩვენ ამას ჩავწერთ ჩვენ შეგვიძლია 15.99-დან გამომდინარე ეს ინტეგრალი ჩავწეროთ როგორც რა როგორც ინტეგრალი მოცულობაზე divergencia g dv აი შემდეგ უკვე აქ თუ გამოვიყენებ უკვე გაუსის ფორმულას ანუ წმინდა მათემატიკურ დებულებას ჩვენ შეგვიძლია ეს მოცულობით ინტეგრალი დავიყვანოთ ასეთ ზედაპირულ ინტეგრალზე ხო ესე ფაქტიურად აი 15.90-ში დევს როგორც მუხტის მუდმივობის კანონი რომელიც ფიზიკური კანონია ასევე გაუსის პროგრამის ფორმულა რომელიც არის წმინდა მათემატიკური ეს უკვე დებულება ხო და საბოლოო შედეგი რა თქმა უნდა ფიზიკურად სასწრაფოდ დასაგებია, ოდესაც გვაქვს გარემო, რომელშიც არ ხდება მუხტის სპონტანურად დაბადება ან გაქრობა, ხო? როგორც ისეთი ფიზიკაში ასეთი მოვლენების განიხილება, მაგალითად შეიძლება ელექტრომაგნიტურმა გამოსხივებამ ფოტონებმა გააჩინონ ელექტრონულ-პოზიტრონული წყვილები, ხო? ანუ გააჩინონ თქვათ მუხტები ელექტრომაგნიტური ველის კვანტებისგან ხო მაგრამ ასეთ პროცესებს ჩვენ მოგვიგანხილავთ ანუ მუხტის დაბადებას ან მუხტის სპონტანურ გაქრობას ანიჰილაციას ეგრეთ წოდებულს მოგვიგანხილავთ თუმცა ასეთ შემთხვევებშიც გასაგებია რომ შესაძაც ხდება ასეთი წვილების გაჩენა ან გაქრობა ჯამური მუხტი მაინც ამ დროს არ იწვება ხო იმის გამო რომ ასეთ ნაწილაკებს აქვთ სიდიდით ერთნაირი და ნიშნით განსხვავებული მუხტი ამიტომ რეალურად ფიზიკურად საინტერესო ყველა შემთხვევაში მუხტის მუდმივობის კანონი რა თქმა უნდა მოქმედებს და მუხტის შემცირება ან გადიდება ხდება მხოლოდ მაშინ თუ ამ მოცულობიდან მისი შემოსაზღვრელი ჩაკეტილი ზედაპირიდან ადგილი აქვს მუხტის გადინებას ან შემოდინებას ხო აი ეს არის ამისი ძალიან მარტივი ესეთი თვისობრივი ინტერპრეტაცია ამ ფორმულის ხო გახსოვთ წინა საათზე რა ვილაპარაკეთ ინვარიანტებზე. მოდი ეს გავიხსენოთ ახლა. ვიპოვოთ მოდი ელექტრომაგნიტური ველის ინვარიანტები. თუ გახსოვთ ჩვენ ორი ინვარიანტი დავადგინეთ, ერთ-ერთი მათგანი იყო E1. E1-ი ჩვენ აღვნიშნეთ აი ეს სიდიდე. თუ თქვენ ახლა აიღებთ ელექტრომაგნიტური ველის ტენზორს იმ სახით, რა სახითაც იგი ჩვენ გამოვიყვანეთ, აი ამ სახით და აკურატულად გამოვითვლით ამ ტენზორის კვადრატს, ანუ გამოვითვლით აი ამ სიდიდეს, ხო? აი ამ ინვარიანტს, თქვენ აღმოაჩენთ, რომ პირველი ინვარიანტი გამოვა ტოლი ასეთი რამისაა. h კვადრატს მინუს e კვადრატი. ანუ რა გამოდის, ნახეთ, საინტერესო შედეგია. გამოდის, რომ როგორიც არ უნდა იყოს ელექტრული და მაგნიტური ველი, ხო? სხვადასხვა თვლის სისტემებში. ესე იგი, ელექტრომაგნიტური ველის კვადრატს გამოკლებული ელექტრული ველის კვადრატი, აი ეს სიდიდე, ეს სიდიდე ყოველთვის დარჩება ინვარიანტული. ანუ თუ მაგალითად რომელიღაც ათვლის სისტემაში h კვადრატი მეტია e კვადრატზე, ხო ის ყოველთვის მეტი იქნება e კვადრატზე სხვა სისტემებში. ამ პირიქით, თუ h კვადრატი უდრის e კვადრატს რომელიღაც ერთ სისტემაში, ისინი ერთმანეთის ტოლი აღმოჩნდებიან სხვა სისტემებში. შეიძლება სიდიდეები შეიცვალოს მათი. მაგალითად ერთ სისტემაში h კვადრატი უდრის 11-ს და მეორეშიც 11-ს, ხო? და e კვადრატი 11-ს და მეორე სისტემაში შეიძლება გახდეს 9 და 9 ტოლი, მაგრამ მათი სხვაობა იქნება ყოველთვის 0, ხო? ეს ისეთი საინტერესო თვისება. აქ რა შეეხება E2-ს? E2-ი აი ესეთნაირად განიმარტება. ესეთი კოეფიციენტი შემოხავთ აქ უცნაური ცოტა არ იყოს E გაყოფილი 8-ზე, რატომ იცით, რომ როდესაც კვადრატში აყვავს ეს გამოსახულება, რომ ესე იგი აქ მოხდეს ამისი ნორმირება იმის გათვალისწინებით, რომ ეფიკას ელემენტებს შემოაქვს თავთავისი ასე ვთქვათ წვლილი ამ გამოსახულების გამოთვლისას და იმისთვის რომ წინ კოეფიციენტი აი ამ გამოსახულებაში იყოს 1 ტოლი, აი ამისთვის აუცილებელია რომ იგი გაყოფილი 8-ზე დაიწეროს, იმიტომ რომ ერთნაირი შესაკრებები გამოდის საკმაოდ ბევრი
და ეს კოეფიციენტი რო არ დაგვეწერა, მაშინ აქ ბუნებრივია გვექნებოდა რაღაცა დიდი თანამამრავლი, რომელიც იქნებოდა როგორც ხედავთ, რისი 64 სტოლი, ხო? ამიტომ ფაქტურად ამ 64-ზე არის გაყოფილი ეს კვადრატი epsilon KLM, FK FLM და გამოდის რა? გამოდის რომ მეორე ინვარიანტი წარმოადგენს სხვას არაფერს თუ არა ელექტრული და მაგნიტური ველების ვექტორების სკალარულ ნამრავლს, ხო? სკალარული ნამრავლის კვადრატი იქნება ინვარიანტი, ხო? რატომ კვადრატი და არა თვითონ სკალარული ნამრავლი? ნახეთ, გავიხსენოთ, მოდი რა ვიცით პოლარულ და აქსიალურ ვექტორებზე. ე პოლარული ვექტორია, როგორც გვახსოვს, ხო? ხ-ი აქსიალური. ამიტომ ამათი სკალარული ნამრავლი იქნებოდა უბრალო ჩვეულებრივი სკალარი კი არა, ფსევდოსკალარი იქნებოდა. იგი ინვერსიის დროს ნიშანს შეიცვლიდა. ამიტომაც ჩვენ დაგვჭირდა მისია კვადრატში აყვანა იმისთვის, რომ მიიღო უკვე ნამდვილი სკალარი. თუ გახსოვთ ამაზე რამდენიმე სიტყვა მაშინაც თქვით, როდესაც სკალა ფსევდოსკალარის ცნება შემოვიყვანეთ და ახლა ხედავთ, რომ ეს მართლაც ასეა ელექტრომაგნიტური ველისთვის. აი მოკლედ ესეთ ძალიან საინტერესო, როგორც ხედავთ, ძალიან საინტერესო თვისებები აქვს ამ ინვარიანტებს. და ბოლოს აი ჩვენ შეგვიძლია ესეთი საინტერესო კიდევ ერთი, მოდი ასე ვთქვათ, ობიექტი შემოვიყვანოთ, ობიექტი, რომელსაც თქვენ ველის თეორიაში გაეცნობით. გაეცნობით ამას. უბრალოდ ახლა შევხედოთ ამას, როგორც აი ესეთ ძალიან საინტერესო ლამას ტენზორს, რომელსაც როგორც აღმოჩნდება ფიზიკაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ნახეთ, მოდი შევადგინოთ ელექტრომაგნიტური ველის ტენზორისგან ისეთი სიმეტრიული ტენზორი, რომლის შპური იქნებოდა 0 სტოლი, ხო? თვითონ ელექტრომაგნიტური ველის ტენზორი антисиметриულია, მაგრამ შეიძლება თურმე მისგან ავაგოთ აი ასეთი ტენზორი, რომელიც აქ არის ჩაწერილი. ნახეთ, როგორი აგებულება აქვს. ერთი გაყოფილი 4 პიზე FEL FLK - 1/4 დელტა IK FLM კვადრატი. თუ დააკვირდებით ამ ტენზორს, ეს ტენზორი მართლაც სიმეტრიულია, იმიტომ რომ გადასვათ ინდექსები I და K, აი აქ არაფერი არ შეიცვლება. ამ გამოსახულებაში FEL FLK ტოლი არის FKL FLEC, ამის თამაში დარწმუნება შეიძლება F ტენზორის ცხადისახის თქვენ გამოყენებით. რაც შეეხება მეორე შესაკრებს, მეორე შესაკრები რო სიმეტრიულია ცხადია, ხო? იმიტომ რომ ეს სიდიდე სკალარია, ხოლო დელტა IK არის სიმეტრიული ტენზორი კრონეკერის სიმბოლო 4-განზომილებიან ფსევდოევკლიდურ სივრცეში. რა შესაბამისად ეს ტენზორი არის სიმეტრიული და არის მისი შპური 0 სტოლი. ამის დანახოთ ძალიან იოლია. ნახეთ, როდესაც თქვენ გამოითვლით აი ამ შპურს ამ შემთხვევაში, თქვენ დაინახავთ, რომ აქეთ ამ ხარეს აი აქ დაგიჟდება სიდიდე FEL FEL კვადრატი, ხო? აქეთ ხარეს კი დაგიჯდებათ 1/4 კრონეკერის სიმბოლო შპური, რომელიც 4 სტოლია, ხო? ანუ 4 გაყოფილი 4-ზე მოგვცემს 1 და დაგიჯდება მოკლედ F IK-ის კვადრატს გამოკლებული FLM-ის კვადრატი. ხა აჯამის ინდექსები რითი არის აღნიშნული, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტიურად ტენზორის კვადრატს აკლდება თავისთავად, რაც 0 სტოლია. ესე იგი გამოვა, რომ ამ ტენზორის შპური მართლაც იქნება ტოლი 0-ისა. ეს 1/4 კოეფიციენტი აქ უბრალოდ ნორმირებისთვის არის დაწერილი. აი ეს ტენზორი ამ ძალიან მნიშვნელოვანია ველის თეორიაში. მას იქ ეძახიან ენერგია იმპულსის 4 ტენზორს და როდესაც იგი შემოყავთ, შემდეგ უკვე მისი გამოყენებით ძალიან სასარგებლო და საინტერესო განტოლებების გამოყვანა ხდება ელექტრომაგნიტური ველისთვის. კერძოდ ამ ტენზორის 4 დივერგენცია გამოდის ტოლი 0-ისა. და ეს კი გვაძლევს ენერგიის და იმპულსის შენახვის კანონებს ელექტრომაგნიტური ველისთვის. თუ ჩვენ გვაქვს თქვა გარემო, თუ ჩვენ გვაქვს მაგალითად ნაწილაკები, რომლებიც მოძრაობენ ელექტრომაგნიტურ ველში, მაშინ ამ სისტემისთვის იწერება ერთიანი ენერგია იმპულსის 4 ტენზორი, რომელიც შეიცავს თავისთავში ნაწილაკთა ენერგია იმპულსის 4 ტენზორს და ველის ენერგია იმპულსის 4 ტენზორს და ამ სისტემისთვის მთლიანად ასევე ამ ჯამური კომპოზიტური 4 ტენზორის დივერგენცია ტოლია 0-ისა და შესაბამისად ასეთი სისტემის თუ ის ჩაკეტილია, რა თქმა უნდა, და თუ მასზე რაღაც გარეშე ძალები არ მოქმედებენ, ასეთი სისტემის ჯამური
energia da impulsi ținăheba. Certod este dalen să intereso tuiseba electromagnetul elisa, romas gâchni energia da impulsi. Amazet mă îngon erter tamuzanăși visau bret, cu un tugax sotiti co laparaki electrim mazere. Pointingis vector zero, romelit se ge energiis nacat sahcer sara, cu un ganmart etaseve electromagnetul elisa energii simcruve da, mi vred gantoleba romelit sa capșirev de ertmente n-am sedi de psco. T omega dt s da divergenția s sa dat se siho pointingis vector. Ești tu ce roitcuian este velis teoria și patareste excursie biciavataret, mi-u hedot miserul este teoria rogur sa seti sistematurat argus sau lea am cursis par glepsi. Cargit, trebuie să mă diamit da om taurot, ce ne intrăm de lecția da, ocât ichita cu irașiu cu David Schept, mușaubas, Pactura Rimanis geometria zeda, în teme zero, în lebicu ca și de ba, cu ei pardubitovi zoga de teorii, matematicul aparat. Kibaton, didi madlobat, cu ei halho, ura de revistui, saba cargati halho. Nahondis. Nahondis.